წიგნი მეათე. შეგიცნობ შენ, ჩემო შემცნობო, შეგიცნობ შენ, როგორც შენგან შევიმეცნების ძალაო ჩემი სულისა, შემოდი ჩემსავე სულში და მიისადაგე იგი, რათა იყოს შენი სამკვიდრო ციკლისა თუ ზადის გარეშე ესაა სასოება ცემი. ამიტომაც ამას ვამბობ და ამ სასოებით ვხარობ, თუკი ჭეშმარიტია ეს ჩემი სიხარული. ამას სოფლის სხვა სიკეთენი მით უფრო ნაკლებ ღირსნი არიან ცრემლების ხურისა, რაც უფრო მწარედ დასტირიან მათ, და მით უფრო მეტად იმსახურებენ ცრემლებს, რაც უფრო ნაკლებ გოდებენ მათ გამო, და აჰა, შენ შეიყვარე ჭეშმარიტება, რადგანაც ჭეშმარიტების მოქმედი ნათლისკენ მიდის. მეც მინდა ჩემს გულში აღვასრულო ჭეშმარიტება შენს წინაშე ჩემივე აღსარებით და, იმავდროულად, ჩემი ქმნილებითაც მრავალი მოწმის წინაშე. მაგრამ აღსარებაც რომ არ მეთქვა შენთვის უფალო, განა რაიმე დაემალებოდა შენს თვალს, რომლისთვისაც არ არის რა დაფარული, არამედ ყოველივე გაშიშვლებულია და გამოაშკარავებული, თვითუფსკრულიც კი ადამიანის სინიდის ისა. შენ შეიძლება დაფარული იყო ჩემთვის, მე კი ვერსად დაგემალები. და ახლა როცა ჩემი გმირმა თვალნათლივ მოწმობს, რომ აღარად მიმაჩნია ჩემივე თავი, 1000 უფრო მეტად ბრწყინავ სიტკბოებავ და სინათლევ ჩემო, რათა მიყვარდე და დაუოკებლად ველტვოდე შენსკენ, რათა სირცხვილმა დამწვას. უარყო ჩემი თავი და მის სანაცვლოდ შენ აგირჩიო, რომ მხოლოდ შენით მომწონდეს თავი და მოსაწონი ვიყო შენთვიაც. როგორიც უნდა ვიყო, უფალო, მთლიანად შენს წინაშე ვდგავარ, უკვე გითხარი რა ნაყოფსაც მოველი ამ ჩემი აღსარებიდან, რომელსაც ხორციელი ხმითა და სიტყვით როდი გეუბნები, არამედ სულის სიტყვებითა და ფიქრთა ღაღადისით, რასაც აღიქომს შენი სასმენელი. როდესაც უკეთურება მომჭარბდება, მთელი ჩემი აღსარება შენ და მიისაა, რომ თვითონვე არ მომწონს ჩემივე თავი, ხოლო როცა სიკეთე მძლავრობს ჩემში, აი, ჩემი აღსარება შენ და ჩემს თავს როდი მივაწერ ამას, რადგანაც შენ აკურთხებ მართალს, უფალო, მაგრამ მანამდე შენ მეუჩვენებ სიმართლის გზას იმას, ვინც ადრე ცოდვილი იყო. ჩემი აღსარება შენს წინაშე მდუმარეცაა და დაუდუმებელიც. დუმს ენა, მაგრამ ღაღადებს გული. არ არსებობს ისეთი წრფელი სიტყვა, ხალხს რომ ვუთხრა და უმალ შენ არ ისმინო, და არც რა გსმენია ჩემგან ისეთი, უმალ შენ რომ არ გეთქვას ჩემთვის. მაშ, რა მესაქმება ხალხთან, ან რატომ უნდა ისმინონ ჩემი აღსარება, თითქოს შეეძლოთ ყოველი ჩემი სნეულების განკურნვა. ეს მოდგმა მხოლოდ სხვისი ცხოვრების ჩხრეკაში იჩენს გულმოდგინებას, მაგრამ თითსაც არ გაანძრევს იმისთვის, რომ გამოასწოროს თავისი საკუთარი ცხოვრება. რატომ ცდილობენ ჩემგან გაიგონ, ვინ ვარ და რა ვარ? რატომ ცდილობენ ამას ისინი, ვსაც არ სურს შენგან გაიგოს, რანი არიან თავად? თუმცა ვინც ჩემგან ისმის ჩემსავე ამბავს, რანაირად გაიგებს, მართალს ვამბობ თუ არა, ვინაიდან არც ერთმა კაცმა არ იცის რა ხდება კაცში, თუ არა კაცის სულმა, რომელიც არის მასში, ხოლო თუ შენგან გაიგებს, რა არის თავად, ვეღარ იტყვის, უფალი ცრუობსო. ვინც ისმენს, რას ამბობ მასზე, განა ამით არ შეიცნობს საკუთარ თავს. ან ვის შეუძლია, თავისი თავი შეიცნოს და თქვას, ეს სიცრუეაო. მაგრამ რა კი სიყვარულს ყველაფერი სწამს, ყოველ შემთხვევაში მათ შორის მაინც ვინც ერთარსაც შეუსეს ხორცებია, ამიტომ მეც აღსარებას გეუბნები, უფალო, რათა გაიგონოს ამ ხალხმა, რომელსაც ვერ დაუმტკიცებ, მართალია თუ არა ეს ჩემი აღსარება, მაგრამ იმათ მაინც სწამს ჩემი, ვისაც ყურნის სიყვარულმა განუხნა ჩემი სიტყვებისათვის. მაშ, განმიმარტე, ჩემი სულის მკურნალო, რისთვის ვიქმ ამას. უწინდელ ცოდვათა აღიარება, რომელნიც უკვე წარხოცე და მომიტევე, რათა ბედნიერი ყოფილიყავი შენში და რწმენითა თუ იდუმალებით შეცვალეთ ჩემი სული, დიახ, ამნაირი აღიარება აფხიზლებს მისი მკითხველისა თუ მსმენელის სულს. ნებას არ აძლევს მას სასოწარკვეთილებას მიეცეს და მწარეს ამოიგმინოს, აღარ შემიძლიაო, აიძულებს იფხიზლოს შენი მოწყალებისა და უტკბესი მადლის იმედით, მოწყალებისა, ძალას რომ ანიჭებს უძლურს, რომელიც მისი მეოხებით შეიცნობს თავის უძლურებას. კეთილი კაცი სიამოვნებით ისმენს სხვის მიერ ოდესღაც. განცდილი უბედურების ამბავს, მაგრამ თვით უბედურება კი არ ანიჭებს სიამოვნებას, არამედ ის, რომ უბედურება უკან დარჩა. მას, რას მოველი, ღმერთო ჩემო, ვისაც ჩემი სინდისი ყოველდღე მოგმართავს აღსარებით, სინდისი, რომელსაც შენი გულმოწყალების იმედი უფრო აქვს, ვიდრე თავისი უმანკოებისა. გეკითხები, რას მოველით მეთქი, ამ ჩემი აღსარებით რომ ვდგავარ როგორც შენს წინაშე, უფალო, ასევე კაცთა წინაშეც, და იმას კი არ გაუწყებთ, თუ როგორი ვიყავი უწინ, არამედ იმას, თუ როგორი ვარ ახლა. რა ნაყოფი გამოაქვს გარდა სულშეწოდებათა აღიარებას, ეს დავინახე და აღვნიშნე კიდეც. მაგრამ ვინ მოსთვლის, რამდენს უნდა გაიგოს, რანაირი ვარ მე ახლა, როცა ამ ჩემს აღსარებას ავწერ, ზოგი მიცნობს, ზოგი კი არა, მაგრამ რაღაცა გაუგია ჩემგან ან ჩემზე. ვაი რომ კურს ვერ მიადებენ ჩემს გულს, თორემ მაშინ კი მიხვდებოდნენ, ვინცა ვარ. ამიტომაც სურთ მოისმინონ ჩემი აღსარება იმის თაობაზე, ვინ ვარ და რა ვარ შინაგანად, რაც მიუწვდომელია როგორც მათი თვალისთვის, ისე ყურისა თუ გონებისთვისაც. მათ სურთ ირწმუნონ ჩემი სიტყვები, თორემ რა გზით შემიცნობენ სხვანაირად.
სიყვარული, რომელიც აკეთილშობილებს მათ სულს, არწმუნებს მათ, რომ არ ვიცრუებ ჩემს აღსარებაში და თვით ამ სიყვარულს მათსას სჯერა ჩემი. მაგრამ ან ისინი რა ნაყოფს მოელიან აქედან. იქნებ სურთ მომილოცონ, როცა გაიგებენ, რამდენად მოგიახლოვდი შენი წყალობით და ილოცონ ჩემთვის, როცა გაიცხადებენ, რა რიგად შემაფერხა ჩემივე ტვირთის სიმძიმემ. თავს გავუმჟღავნებ ამნაირთ. ცირედი როდია ნაყოფი, უფალო ღმერთო ჩემო, როცა შენს მიმართ მრავალნი აღავლენენ მადლს ჩვენთვის და მრავალნი შეგავედრებენ ჩვენს თავს. და შეიყვაროს მოყვასის სულმა ჩემში ის, რის სიყვარულსაც გვასწავლი, და დაიტიროს ის, რაც სატირლად გიჩანს. და იგრძნოს უცხომ კი არა მოყვასის სულმა, არა იმათმა, ვისი ბაგენიც ტყუილსიტყვიან და ვისი მარჯვენაც უსამართლობის მარჯვენაა, არამედ ძმის სულმა, რომელიც თუ მიწონებს ხარობს ჩემს გამო, ხოლო თუ მგმობს ჩემთვის ეწუხს. რადგან მიწონებს თუ მიწუნებს, მაინც ერთნაირად ვუყვარვარ. თავს გავუმჟღავნებ ამნაირთ, და უხაროდეთ ყოველივე კარგი, რაც არის ჩემში, და წუხდნენ ცუდის გამო. რაც კარგია ჩემში, შენ მიერია, ცუდი კი ჩემი ცოდვებისგან იღებს დასაბამს, რომელთაც შენ ჰგმობ. და სიხარულით უმზერდნენ პირველს და წუხდნენ მეორის გამო. და ჩემი ძმების გულიდან, როგორც სასაქმევლედან, ამოიკმეს შენდამი საგალობელიც და გოდებაც. შენ კი, ვინც თკბები შენივე ტაძრის კეთილსურნელებით, შემიწყალე შენი უსაზღვრო გულმოწყალებით და რა კი არასოდეს დაუბოლოებლად არტოვებ შენს საქმეს, ბოლომდე წარხოცე არასრულქმნილებაც ჩემი. აი ჩემი აღსარების ნაყოფი, იმის გადმოცემა კი არა, თუ როგორი ვიყავი უწინ, არამედ იმისა, თუ როგორი ვარ ამჟამად. მე მინდა ვაღიარო ეს არა მარტო შენს წინაშე იდუმალი შიშით და წრწოლით, იდუმალი ჭმუნმით და სასოებით, არამედ ადამიანის კეთილმორწმუნე ძეთა წინაშეც, რომელნიც იზიარებენ ჩემს სიხარულს და ინაწილებენ ჩემს მწარე ხვედრსაც, მოკდაობას. ისინი ჩემი თანამოქალაქენი არიან და ჩემივე თანამგზავრნი ამ ქვეყნიური ცხოვრების ორომტრიალში, მიუხედავად იმისა, წინ მისწრებდნენ, უკან მომდევენ თუ ჩემს მხარდამხარ მოდიან, შენი მსახურნი და ჩემი ძმები, შენი შვილები და ჩემი უფალნი, რომელთა მსახურებაც მიბრძანე, თუ კი ვისურვებდი შენითა და შენთვის მეცოცხლა. შენს წეს რომ მხოლოდ სიტყვებით დავემოწყვრეთ, ეს არ იქნებოდა საკმარისი, მაგრამ მან თავისი საქმით გვიჩვენა გზა და მეც ამ გზას მივსდევ, სიტყვით თუ საქმით ვემსახურები ჩემსავე მოყვასთ, შენი ფრთების ჭრდილს შეფარებული, რადგანაც საშინელი განსაცდელი. მე მუქრებოდა შენს ფრთებს, რომ არ შეხიზნოდა ჩემი სული და არ აქცოდნოდა ჩემი უძლურება. მე ვარ უმწეო ყრმა, მაგრამ უკვდავია მამა ჩემი და ყოვლისმძლე მფარველი ჩემი. მან დამბადა და მფარველობს კიდეც. შენ ახარ მთელი ჩემი სიკეთე მძლეთამძლეო, ყოველთვის ჩემთან იყავი, თვით მაშინაც კი, ვიდრე მე მოვიდოდი შენთან. ამიტომაც ვაუწყებ იმ ხალხს, ვისი მსახურებაც მიბრძანე, არა იმას, თუ რა ვიყავი, არამედ იმას, თუ ვინა ვარ და რა ვარ ახლა. მაგრამ მე თვითონ როდი განვიკითხავ ჩემსავე თავს და ახსოვდეთ ეს ჩემს მსმენელებს. შენ განმიკითხავ, უფალო, რადგანაც არავინ იცის რა ხდება კაცში, თუ არა კაცის სულმა, რომელიც არის მასში, მაგრამ არის კაცში რაღაც ისეთი, რაც არ იცის თვით კაცის სულმა, რომელიც არის მასში, ხოლო შენ, უფალო, ჭეშმარიტად იცი ყოველი, რაც არის კაცში, რადგანაც შენ შეჰქმენი იგი. ისე კი მართალია, უბადრუკი ვარ შენს წინაშე და მტვრად და ფერფლად მიმაჩნია ჩემივე თავი, მაგრამ ვიცი შენზე რაღაც ისეთი, რაც თვით ჩემზედაც არ ვიცი. რა თქმა უნდა, ახლა ბუნდოვნად ვხედავთ, როგორც სარკეში და არა პირისპირ, ამიტომ შენგან განშორებული და უცხო მხარეს მოხეტიალე ჩემს თავთან უფრო ახლოსა ვარ, ვიდრე შენთან, მაგრამ ის მაინც ვიცი, რომ ვერავინ დაგატანს ძალას, ხოლო რანაირსაც თურს შემიძლია აღუდგე წინ და რანაირს, არა, ეს კი არ ვიცი. მხოლოდ იმის იმედი მაქვს, რომ სარწმუნო ხარ და არ განგვაცდევინებ იმას, რისით მენაც ჩვენს ძალღონეს აღემატება, არამედ განსაცდელში გამოსავალსაც გაპოვნინებ, რათა შევიძლოთ დათმენა. ამრიგად აღსარების გეუბნები და ვაღიარებ არა მარტო იმას, რაც ჩემსავე თავზე ვიცი, არამედ იმასაც, რაც არ ვიცი. რადგან ის, რაც ჩემსავე თავზე ვიცი, შენგან ნათელფენილმა ვიცი, ხოლო რაც არ ვიცი, მანამდე არ მეწოდინება, სანამ ჩემი წყვდიადის შუადღესავით არ გაბრწყინდება შენი სხივოსანი სახის წინაშე. ცხადად შევიგრძნე, რომ მიყვარხარ, უფალო, აქ არაფერია საეჭვო. შენი სიტყვით განწონე ჩემი გული და მეც შეგიყვარე. ცაც, მიწაც და ყოველივე ისიც, რითაც კი სავსობენ ისინი, ყოველი მხრიდან მიხმობენ, გიყვარდესო შენი უფალი და ამასვე გამუდმებით ჩააგონებენ ყველას, რათა ვერავინ შეეძლოს თავის მართლება. უფრო სრული იქნება შენი წყალობა იმის მიმართ, ვისაც წყალობდი და უფრო გულმოწყალე იქნები მისდამი, ვისაც გულმოწყალებით ემსჭვალოდი. ასე რომ არ იყოს ცა და მიწაყრუებს თუ უქადაგებდნენ დიდებას შენსას. მაგრამ რა მიყვარს, როცა მიყვარხარ შენ? არა ხორციელი სილამაზე, არა წარმავალი მშვენიერება, არა თვალთათვის ესოდენ საამოფრწყინვალება, აი, ამ ნათლისა, არც კეთილხმოვანება სიმღერებისა თუ საგალობლებისა, არც ყვავილთა, საკმეველთა თუ ნელსაცხებელთა ამოსურნელი, არც ზეციური მანანა თუ თაფლი,
არც ქალის სავსე სხეული ესოდენ სასურველი ხვევნად კოცნისათვის, არა, ყოველივე ეს როდი მიყვარს, როცა მიყვარს ღმერთი ჩემი. ეს ნათელიც, ეს ხმაც, ეს სურნელებაც, საზრდოც და ხვევნაც შინაგანი კაცისა, რომელიც არის ჩემში, იქ, სადაც ჩემს სულს აცისკროვნებს სივრცით გარშემო უწერელი უცხო ნათელი, სადაც ჟღერს ის ხმა, რომელსაც დრო ვერ დაადუმებს, სადაც იკმევა სურნელება, რომელსაც ქარი ვერ განაქარვებს, სადაც საზრდოს ვერ მოგვაკერჭებს ნაკროვანება და სადაც ხვევნის ნეტარებას ვერ გვაბეზრებს ტკბობის სისავსე. აი რა მიყვარს, როცა მიყვარს ღმერთი ჩემი. კი, მაგრამ მაინც რა არის ღმერთი? კითხე მიწას და მან მომიგო, მე არა ვარ ღმერთი და მიწის ყოველმა მკვიდრმაც იგივე აღიარა. კითხე ზღვას, უფსკრულს და მასში მობინადრე ქვეწარმავალთაც, მათაც მომიგეს, ჩვენ არა ვართ ღმერთი, ეძიე ჩვენს ზემოთ. კითხე ბობოქარ ქარებს და მთელმა ჰაეროვანმა სივრცემ, თავისი ბინადრებით ურთ, პასუხად მითხრა, ანაქსიმენე ცდება, მე არა ვარ ღმერთი. კითხე ცას, მზეს, მთვარეს ვარსკვლავებს, არა ვართ ღმერთი, რომელსაც ეძებ, იყო პასუხი. მაშინ დავეკითხე ყველაფერს, რაც გარს არტყია ჩემს სხეულს, მითხარით რამე ჩემს ღმერთზე. თქვენ ხომ არა ხართ იგი, რამე მაინც მითხარით მასზე. და მათაც შემომღაღადეს, ჩვენ კი არა, ჩვენი შემოქმედი, აი ვინ არის ღმერთი, ჩემი ჭვრე დაიყო ჩემი შეკითხვა, ხოლო მათი პასუხი, მათივე მშვენიერება. მაშინ ჩემსავე თავს მიუბრუნდი და ვკითხე, ვინა ხარ შენ და მან მომიგო, ადამიანი. აჰა, ჩემი ხორცი და ჩემი სული, ჩემ და სამსახრად გამზადებულნი, ერთს გარეგან გარს რომ ვუწოდებთ, ხოლო მეორეს შინაგან არსს. ამ ორთაგან რომელსა ვკითხო, ვინ არის ჩემი ღმერთი მეთქი, ვისაც ამდენ ხანს ვეძებდი, მიწიდან მოყოლებული ვიდრე ზეცამდე, სადამდესაც კი შემეძლო მიმეწვდინა ჩემი თვალის სხივები. რა თქმა უნდა, უმჯობესია ჩემს შინაგან არსს ვკითხო. ყველა ხორციელმა მაცნემ უკვე აუწყა ჩემს სულს, ჰეგემონსა და მსაჭულს, როგორც ცისა და მიწის, ისე ყოველივე ზეციური თუ მიწიერის პასუხი, არა, ჩვენ კი არა, ჩვენი შემოქმედი, აი ვინ არის ღმერთი. შინაგან კაცს გარეგანმა აუწყა ის, რომელიც არის მისი მსახური. ჩემმა სულმა, ანუ ჩემმა შინაგანმა მე ხორციელი გრძნობების მეშვეობით შეიტყო თავისი კითხვის პასუხი. კითხე მთელ სამყაროს ჩემი ღმერთის ამბავი და მანაც პასუხად მითხრა, არა, მე კი არა, ჩემი შემოქმედი, აი ვინ არის ღმერთი. მერე და, ნუ თუ ყველას, ვისი ხორციელი გრძნობებით საღია, ერთნაირად არ წარმოუჩნდება სამყაროს ეს მშვენიერება. მაშ, რატომ არ ეუბნება იგი ყველას ერთსა და იმავეს? როგორც პაწაწკინტელა ისევე ება ცხოველებიც ხედავენ მას, მაგრამ არ შეუძლიათ რაიმე ჰკითხონ, რადგანაც მათ არ ჰყავთ სულის მაცნე გრძნობების ფხიზელი მსაჭული, განმსჯელი გონი. ადამიანებს კი შეუძლიათ ჰკითხონ, რათა ის, რაც უხილავია ღმერთში, საცნაური და ხილული გახდეს. მაგრამ შექმნილი სამყაროს სიყვარულით თვალდავსილნი კიდევაც ემონებიან მას, და ამონებულთ კი აღარ შესწევთ განსჯის უნარი. ხოლო შექმნილი სამყარო შეკითხვაზე მხოლოდ იმას მიუგებს, ვისაც განსჯის უნარი აქვს, ის არ იცვლის ხმას, ანუ თავის მშვენიერებას, და სხვადასხვა სახით არ წარმოუჩნდება არც იმას, ვინც მხოლოდ ხედავს და არც იმას, ვინც ხედავს და კიდეც ეკითხება. თუმცა ერთნაირი სახით რომ ევლინება ორივეს, პირველის მიმართ მუნჯია, მეორეს კი პასუხს მიუგებს, მაგრამ მისი ხმა გასაგებია მხოლოდ მისთვის, ვინც ამ ხმის გაგონებისას იმ ჭეშმარიტებას ადარებს მას, რომელიც მკვიდრობს ჩვენს სულში. ეს ჭეშმარიტება კი, აი რას მეუბნება მე, შენი ღმერთი არც ცა, არც მიწა და არც ესა თუ ის სხეული. თვით მათი ბუნება ცხადყოფს ამას. ხედველობისთვის ყოველი სხეულის ნაწილი ნაკლებია მის მთელ მასაზე. ამიტომაც უკეთესი ხარ შენ გეუბნების სულ, რადგანაც შენ ასულდგმულებ სხეულის მთელ მასას, რომელშიაც მკვიდრობ და სიცოცხლეს ანიჭებ მას, მაშინ როდესაც ვერცერთი სხეული სიცოცხლეს ვერ მიანიჭებს მეორე სხეულს. ხოლო შენი ღმერთი უფრო მეტია, იგია შენი სიცოცხლის სიცოცხლე. კი, მაგრამ მაინც რა მიყვარს, როცა მიყვარს ღმერთი ჩემი. ვინ არის იგი, ჩემს სულზე უმაღლესი და უზენაესი? ამ ჩემი სულით ავმაღლდები მის სიდიადემდე. თავს მოვევლები იმ ძალას, რომელიც მაკავშირებს სხეულთან და სიცოცხლით აღავსებს მას. ეს ძალა როდი მაპოვნინებს ღმერთს, თორემ მაშინ მის პოვნას უგონო ცხენიცა და ჯორიც შესძლებდნენ. მაგრამ მათაც აქვთ სწორედ ეს ძალა, რომელიც სიცოცხლეს ანიჭებს მათ სხეულს. არის სხვა ძალაც, რომლითაც არა მარტო სიცოცხლეს ვანიჭებ ჩემს სხეულს, არამედ მგრძნობელობასაც. ეს ძალა შეჰქმნა ღმერთმა, რომელმაც თვალს დაუწესა, კი არ ისმენდეს, არამედ ხედავდეს, ხოლო ყურს კი არ ხედავდეს, არამედ ისმენდეს, და ასე, თვითეულ გრძნობას თავისი ადგილი და დანიშნულება მიუჩინა. სწორედ მათი მეშვეობით ვასრულებ სხვადასხვა დანიშნულებას და იმავდროულად ვინარჩუნებ ჩემს სულიერ ერთიანობას. უკან მოვიტოვებ ამ ძალასაც, ის ცხენსაც აქვს და ჯორსაც, რადგან მათთვისაც ნიშნეულია.
სხეულებრივი გრძნობები ამრიგად უკან ვიტოვებ ჩემი ბუნების ამ ძალასაც, რათა თანდათანობით ავმაღლდე მის სიდიადემდე, ვინც შემქმნა. და აი მე ვუახლოვდები მეხსიერების ვრცელ ველსა და სრას ასახლეს, ამ უზარმაზარ განძსაცავს, სადაც თავმოყრილია გრძნობებით აღქმულ საგანთა ურიცხვი ხატებანი. აქაა დაცული ყველაფერი, რაც დავიწყებას არ შთაუნთქავს და დაუსამარებია, ყველაფერი, რასაც ვაყალიბებთ, ზრდით ან ვაკნინებთ, ვცვლით და ამა თუ იმ სახეს ვანიჭებთ. როცა იქა ვარ, მე შემიძლია გამოვიხმო ის ხატებანი, რომელნიც მინდა. ზოგი მაშინვე წარმომიჩნდება, ზოგს კი დიდხანს უნდა ელოდო, თითქოს თავიანთი საქმიდან გამოსვლა ეზარებათ, ზოგიც ჯგროდ გამოეფინება, ნაცვლად იმისა, რასაც ვეძებ და ვთხოვლობ, და თითქოს მეუბნება, ჩვენ ხომ არ გვიხმეო. მე გონების ხელს ვუქნევ ამ აბეზრებს, ძალით ვიცილებ თავიდან და ბოლოს ის, რაც მსურდა, თითქოს ღრუბლებიდან გამოანათავს, ლაზვნით გამოდის თავისი სამალავიდან, ზოგიც ძალდაუტანებლად მევლინება და მწყობრი წესრიგით ჩამივლის გონების თვალწინ, სწორედ ისე, როგორც მე მსურდა, წინამორბედი მომდევნოს უთმობს ადგილს, თვითონ კი უჩინარდება, რათა შემდეგ ჩემი მოთხოვნისთანავე ხელახლა გამომეცხადოს. ასე ხდება, როცა რაიმეს ვიგონებ და ვუყვები ვინმეს. აქ ცალ-ცალკე სახეობების და მიხედვით ჯგუფდება და ინახება ყველაფერი, რაც გრძნობებს შეუტანიათ შიგ, თვითეულს თავისი გზით, სინათლე, ყოველი სხეულის ფერი თუ ფორმა, თვალებს, ბგერათა ურიცხვი სიმრავლე, ყურებს, ათასგვარი სურნელი, ნესტოებს, ათასნაირი გემო, პირს, ყოველივე ის, რაც მკვრივია თუ რბილი, ცხელი თუ ცივი, მქისე თუ გლუვი, მძიმე თუ მსუბუქი, შინაგანი თუ გარეგანი, მთელ სხეულს თავისი გრძნობელობით. ყოველივე ამას მეხსიერება მიირქმევს თავის უსასრულო საცავში, თავის ფარულსა და იდუმალ სენაკებში, ურიცხვ ცხრაკლიტულსა თუ უღრმესსა და უშინაგანეს კუთხე კუნჭულში, რათა სათანადოდ გადაამუშაოს და, თუ საჭიროება მოითხოვს, კიდეც გამოიხმოს იქიდან. ყველაფერს თავისი შესასვლელი აქვს და ამ საცავში გროვდება. მაგრამ შედიან არა საკუთრივ საგნები, არამედ მათი ხატებანი, დაუყოვნებლივ რომ ამოტივტივდებიან მისი გონების თვალწინ, ვინც მათი გონებს. ვინ იცის როგორ ჩამოყალიბდნენ, თუმცა ის კი ნათელია, რომელმა გრძნობამ მოიხელთა და მოათავსა სულის სიღრმეში. განუჭვრეტელ უკუნეთსა და მდუმარებაშიც რომ ცხოვრობდე, თუ მოვინდომებ, მაინც შემიძლია მეხსიერებაში გამოვიხმო ფერები, ერთმანეთისაგან განვასხვაო თეთრი და შავი, ან თუ გნებავთ, ნებისმიერი სხვა ფერი. იქვეა ბგერების სავანეც, მაგრამ ისინი არ ცდილობენ თავიანთი ხმოვანებით შემოიჭრან და აამღვრიონ ჩემს მიერ გამოხმობილი ხატებანი, ისინი თითქოს ცალკე სენაკებში არიან მიყუჟულნი. მე შემიძლია, თუ კი მომეპრიანება, ბგერებიც გამოვიხმო იქიდან და ისინიც არ დაახანებენ, წამსვე ამოიშლებიან, ენა უტყვია, ჩემი ყელი დუმს, მე კი უმღერი ან ვიღინებ, რაც მსურს. ხოლო ფერების ხატებანი, რომელნიც იქვე არიან, არაფერში არ ერევიან და ხელს არ მიშლიან, ვიდრე ჩემი მეხსიერების სულ სხვა საგანძურს ვჩხრებ, ჩემივე სმენის მიერ დაგროვილს და დახვავებულს. ასევე ვიხსენებ, როცა კი მომესურვება, ყოველივე იმას, რაც ჩემს გრძნობებს შეუკრებიათ და შემოუტანიათ ამ საცავში. ასე მაგალითად, მშვენივრად ვასხოვებ ერთმანეთისაგან ისა და შროშანის სურნელს, თუმცა ამ დროს არც ერთს ვყნოო და არც მეორეს, ხოლო მაჭარს თაფლს ვამჯობინებ, რბილს კი, მაგარს, თუმცა არც რას გემოს ვუსინჯავ და არც რას ვეხები, არამედ მხოლოდ ვიგონებ. ყოველივე ეს ხდება ჩემში, ჩემი მეხსიერების ვრცელ დარბაზებში. აქ ჩემს განკარგულებაშია ცაც, მიწაც, ზღვაც და ყველაფერი, რაც კი გრძნობებით აღმიქვამს, ყველაფერი, გარდა იმისა, რაც დამავიწყდა. აქვე ვხვდები ჩემსავე თავს, როცა ვიხსენებ, რას ვაკეთებდი, ან იმ დროსა თუ ადგილს, როცა ამას და ამას ვაკეთებდი, და იმ გრძნობებსაც, რასაც განვიცდიდი მისი კეთებისას, აქაა ყველაფერი, რაც, კარგად მახსოვს, საკუთარი გამოცდილებით შემიძენია, ან სხვისგან შემითვისებია. სწორედ ამ საგანძურს ვიყენებ, როცა ყოველივე იმის მიხედვით, რაც საკუთარი გამოცდილებით მაქვს შეძენილი, ან სხვისგან შეთვისებული, ისევე, როგორც მათთან მსგავსების საფუძველზე ვქმნი ხან ერთსა და ხან მეორე ხატებას, რომლებსაც ვაქსოვ ნამყოში და მათი მეშვეობით ვქსოვ მკოლბათსაც, ურიცხვი ქცევა, ვითარება თუ სასოება, ყოველივე ამას ხელახლა ვიაზრებ როგორც აწმყოს. მე გავაკეთებ ამას და ამას, აი რას ვეუბნები საკუთარ თავს ჩემი სულის ამ უზარმაზარ საცავში, რომელიც ესოდენ ურიცხვსა და დიად ხატებას აღუსია, რასაც მოსდევს ხან ერთი და ხან მეორე დასკვნა. ოხ, ნეტა ასე და ასე მოხდეს, ან ღმერთმა გვაშოროს ეს, აი, რას ვეუბნები ჩემსავე თავს და მაშინვე წარმომიჩნდებიან იმათი ხატებანი, რაზედაც ვლაპარაკობ, მეხსიერების იმავე საცავიდან გამოხმობილნი. იქ რომ არ ყოფილიყვნენ, ვერაფრის თქმასაც ვერ შევძლებდი. დიდია ძალა მეხსიერებისა, ღმერთო ჩემო, უსაზღვროდ დიდი. ესაა წმიდა ტაძარი, უსასრულო და გონება მიუწვდომელი. ვის შეუძლია შეღწევა მასში? და მაინც ესაა ჩემი საკუთარი გონების ძალა, ის ნიშნეულია ჩემი ბუნებისათვის, მაგრამ მე არ შემიძლია მთლიანად დავიტიო ჩემივე თავი. ნუ თუ სული მეტისმეტად ვიწროა საიმისოდ, რომ თავისი თავი მოიცვას. მაშ, სადღა ის, რასაც ვერ იტევს?
ნუ თუ მის გარეთაა და არა თვით მასში. კი, მაგრამ როგორც ვერ იტევს. ყოველივე ეს გამოუგნებლად მოქმედებს ჩემზე და ენითოთქმელი განცვიფრებით მოვსებს. ადამიანები განცვიფრებით უყურებენ მთის მწვერვალებს, ზღვის ბობოქარ ტალღებს, ვეება მდინარეებს, მთელი ხმელეთის გარემომცველ უსაზღვრო და უკიდეგანო ოკეანეს თუ ვარსკვლავთა წრებრუნვას ცის თაღზე, მაგრამ რატომღაც ავიწყდებათ თავიანთი თავი. არც ის უკვირთს, რომ მე შემიძლია ვილაპარაკო ყოველივე ამის შესახებ, თუმცა თვალწინ როდი მიდგანან ისინი, მაგრამ ერთ სიტყვასაც ვერ ვიტყოდი მათზე, ამ მთებს თუ ტალღებს, ამ მდინარეებს თუ ვარსკვლავებს, რომლებიც მე თვითონ მინახავს, ან ამ ოკეანეს, რომლის უსასრულოების ამბავიც მხოლოდ სხვებისგან მსმენია, ჩემი მეხსიერების სიღრმეში რომ არ ვხედდე მთელი მათი სიდიადით, თანაც ისეთ ცხადად და მკაფიოდ, თითქმის ამ წუთში სწორედ მათ მივჩერებოდე. მაგრამ თვალებით როდი შემისრუტავს ისინი და არც თვითონვე არიან ჩემში, არამედ მხოლოდ მათი ხატებანი, და მე ვიცი, რა აღიბეჭდა, ან გრძნობის რომელი ორგანოთი აღიბეჭდა ჩემს სულში. მაგრამ მარტო ოდენ ამას როდი შეიცავს ჩემი მეხსიერების უზარმაზარი საცავი. იქვეა თავმოყრილი ყოველივე ის, რაც თავისუფალ მეცნიერებათა შესწავლისას შემიძენია და აქამდე არ დამოიწყნია. მთელი შესწავლილი მასალა მეხსიერების, რომელიღაც შორეულ კუნჭულშია დაცული, სულის სიღრმეში მიჩქმალულ ადგილას, რომელსაც, კაცმა რომ თქვას, ვერც კი ვუწოდებთ ადგილს. აქ მე შესწავლილ საგანთა უბრალო ხატებას კი არ ვინახავ, არამედ მათი შესწავლით შეძენილ ცოდნას. ჩემი ცოდნა გრამატიკის, დიალექტიკისა თუ მეცნიერებათა სხვადასხვა დარგის საკითხებისა მეხსიერებაშია მოქცეული, მაგრამ არა როგორც საგნის ხატება, არამედ როგორც საკუთრივ საგანი. ეს იმას როდი ჰგავს, ბგერა რომ გაიხმიანებს და გაქრება, თუმცა ყურში თავის კვალს ტოვებს, რისი წყალობითაც თითქოს კვლავ ხმიანებს იგივე ბგერა, რომელიც უკვე მიჩუმდა, ვერც სურნელს შევადარებთ ამას, ჰაერში რომ ტრიალებს და, ვიდრე განკარდებოდეს. ჩემს კნოსვაზე ახდენს ზემოქმედებას, რის შედეგადაც თავის ხატებას უტოვებს მეხსიერებას, მოგონებისას რომ ცოცხლდება ჩვენში, არც საზრდოს აღყავს ეს, რომელიც კუჭში, რა თქმა უნდა, მთლიანად ჰკარგავს თავის გემოს, მაგრამ მეხსიერებაში კვლავ ინდებურად გემრიელია. არც რაღაც ისეთს, რაც შეიძლება შეხებით შეიგრძნო და რისი წარმოდგენა ჩვენს მეხსიერებას მაშინაც კი შეუძლია, როცა ის შორსაა ჩვენგან. არა, ამნაირ საგნებს როდი შეუძლიათ ჩვენს მეხსიერებაში შეღწევა, რომელიც საოცარი სისწრაფით იხელთებს, მხოლოდ მათი ხატებებს და არანაკლებ საოცარ საცავებში ათავსებს მათ, საიდანაც ისინი უკანვე ამოიზიდებიან ასევე საოცარი მოგონების მიერ. და მართლაც, როცა მესმის ერთმანეთისაგან განსხვავებული სამი კითხვა, არსებობს თუ არა ესა და ეს საგანი, რას წარმოადგენს თავისთავად და რანაირია მისი თვისება, ჩემში რჩებიან მხოლოდ იმ ბგერათა ხატებანი, რომელთაგანაც შედგებიან ეს სიტყვები, ისიც ვიცი, რომ იგივე ბგერები ჰაერში გაიხმიანებენ და გაქრებია. ხოლო მათი მეშვეობით გამოხატულ აზრებს ვერც ჩემი გრძნობებით აღვიქვამდი და ვერც ვერსად ვპოვებდი, თუ არა ჩემსავ გონებაში. ჩემს მეხსიერებაში აღიბეჭდა არა ამ აზრების ხატებანი, არამედ საკუთრივ აზრები. კი, მაგრამ რა გზით შემოაღწიეს მათ ჩემში? კეთილში ნებონ და მითხრან, თუ შეუძლიათ. გარსული ჩემი სხეულის ყველა ბჭეს და ვწმუნდები, რომ ვერც ერთიდან ვერ შემოვიდოდნენ. თვალები ამბობენ, თუ მათ ფერი აქვთ, მაშინ ჩვენ გაუწყეთ ისინი. ყურები ამბობენ, თუ ისინი ხმიანებენ, მაშინ ჩვენ ყოფილვართ მათი მაცნენი. ნესტოები ამბობენ, თუ ისინი სურნელს აფრქვევენ, მაშინ ჩვენი მეშვეობით შემოუღწევიათ შენში. გემოვნება ამბობს, თუ მათ გემო არა აქვთ, მაშინ მე რაღაც მეკითხები, შეხება ამბობს, თუ ისინი უსხეულონი არიან, მათ ვერ შეეხები, ხოლო თუ ვერ შეეხები, რანაირად უნდა მეუწყებინა ისინი შენთვის, მაშ, საიდან რა გზით შემოვიდნენ ჩემს მეხსიერებაში? არ ვიცი. რადგან მათი შეცნობისას სხვის მოწმობას კი არ ვმდობი ვარ, არამედ ჩემს საკუთარ გონებას ვენდე და სწორად ცანი ისინი, ამიტომაც გონებასვე გადავეცი შესანახად, რათა უკანვე გამომეხმო, როცა კი მოვისურვებდი. მაშ ასადამი, მათ შეცნობამდეც იქ იყვნენ, მაგრამ არა ჩემს მეხსიერებასი. მაშ, სადღა იყვნენ, ან როგორ მოხდა, რომ როგორც კი მათზე ჩამომიგდეს სიტყვა, მაშინვე ვიცანი ისინი და ვთქვი, სწორია ასეა მეთქი? ერთადერთი ახსნა ისაა, რომ ისინი უკვე იყვნენ ჩემი მეხსიერებაში, მაგრამ მისი დუმალ სიღრმეში დაფრულნი და მიჩქმალულნი, ასე რომ ალბათ, აზრადაც არ მომივიდოდა მათი არსებობა, თუ კი ვინმე არ აღმძრავდა საიმისოთ, რომ გამომეჩხრიკა ისინი. ამრიგად ჩვენ ვხედავთ შემდეგს, შეიცნო ის, რასაც ხატებათა მეშვეობით კი არ ვცნობთ, გრძნობის ორგანოები რომ გვაწვდიან, არამედ ხატებათა გარეშე, შინაგანი ჭვრეტის გზით, თავისი საკუთარი სახით რომ წარმოგვიჩენს იმას, რასაც ვჭვრეთ. ეს მხოლოდ იმას ანიშნავს, რომ აზრით შეკრიბო და შეაგროვო ის, რაც მეხსიერებაში მიჩქმალული თუ უთავბოლოდ მიმოფანტული იყო, და ისე განალაგო, რომ ადვილი ხელმისაწვდომი შეიქმნეს გონების ჩვეული ძალისხმევისთვის. რამდენ ამნაირ რას მეინახავს ჩემი მეხსიერება, უკვე ცნობილსა და როგორც უკვე აღვნიშნე, ხელმისაწვდომს, რაზედაც შეიძლება ითქვას, ჩვენ ეს შევისწავლეთ და ვიცითო.
თუკი მე, თუნდაც დროის ხანმოკლე შუალედებში ერთი მეორის მიყოლებით არ გამოვიხმობ მათ, ისინი კვლავ დაინთქმებიან მეხსიერების სიღრმეში, თითქოს მასიდუმალ სენაკებში მიიყუჟენო. მაშინ მოგვიწევს გონების ქმედითობით კვლავ გამოვიხმოთ ისინი, თითქოს რაღაც ახალს მივაკვლიეთო, გამოვიხმოთ სწორედ ამიდუმალი სენაკებიდან, რადგანაც სხვაგან არსად არიან, რათა კვლავ ერთად შევკრიბოთ მიმობნეულ მიმოფანტული და ამრიგად შევიცნოთ ისინი. სწორედ აქედან იღებს დასაბამს სიტყვა. Cogiter. ფიქრი. ვკრევ და. Cogito. ვფიქრობ ისე მიემართებიან ერთმანეთს, როგორც. Ago. ვამოძრავებ და. ძრავ. Faccio. Factito. Colligator. ანუ თავმოხრა. Cogiter. და სწორედ ეს იწოდება მოაზრებად. Cogiter. მეხსიერება შეიცავს აგრეთვე რიცხვებისა და განზომილებების ათასნაირ თანაფარდობას, მათი ურთიერთმიმართების ურიცხო წესსა თუ კანონს, რომლებსაც ვერცერთი ხორციელი გრძნობა ვერ აღბეჭდავდა ჩვენს სულში, რადგან მათ არც ფერი აქვთ, არც სუნი, არც გემო, არც ხმიანებენ და არც ხელშესახებნირიან. მათზე მსჯელობისას მე მესმის ბგერები, რომლებიც აღნიშნავენ იმ სიტყვებს, მსჯელობისას რომ იყენებენ, მაგრამ სხვა ეს სიტყვები და სულ სხვა, მსჯელობის საგანი. სიტყვები სხვადასხვანაირად ჟღერენ ბერძნულად და ლათინურად, მაშინ როდესაც ამ სიტყვებით გამოხატული ცნებები დამოუკიდებელნი არიან ბერძნული, ლათინური თუ ნებისმიერი სხვა ენისაგან. მე მინახავს ოსტატთა ხელით გავლებული ხაზები, აბლაბუდასავით წვრილი და ნატიფი, მაგრამ ჩემს სულში გავლებული ხაზები სულ სხვა ხაზებია, რომლებსაც იმად ხატებად ვერ მივიჩნევთ, ჩემმა ხორციელმა მზერამ რომ აღმაქმევინა. მათ ისე სცნობ, რომ არავითარ სხეულს არ უკავშირებ, საკმარისია შენსავე თავს ჩაუღრმავდე, რათა საკუთარ სულში აღმოაჩინო ისინი. ხორციელი გრძნობებით მე აღვიქვამ ეგრეთ წოდებულ აღრიცხვად რიცხვებს, მაგრამ სულ სხვანი არიან აღმრიცხველი რიცხვები, რომლებიც პირველთა ხატებებად როდი გვევლინებიან და ამიტომაც ჭეშმარიტად არსებობენ. დამცინოს, ვინც ამას ვერ ხედავს, მე კი შევიბრალებ ჩემს დამცინავს. ყოველივე ამას მეხსიერებაში ვინახავ და მასშივე მაქვს დაცული, როგორ ვისწავლე ყოველივე ეს. ბევრი მცდარი მოსაზრება მსმენია ამ ჩემი აზრის საპირისპიროდ, მაგრამ მეხსიერებაში ვინახავ მათაც, თუმცა რაიჩვიც არ მეპარება მათ მცდარობაში. მე ერთმანეთისაგან გავმიჯნე და განვასხვავე სწორი და ის, რაც მცდარად უპირისპირდება სისწორეს. ესეც მახსოვს, მაგრამ ახლა ვხედავ, რომ ერთია მათი განსხვავება და მეორე, ხსოვნა იმისა, თუ რამდენჯერ განმისხვავებია ისინი მათზე ფიქრისას. ხოლო თუ ახლაც ვფიქრობ, ვასხვავებ და მესმის, რომ ვასხვავებ, ჩემს მეხსიერებას ვანდობ ამას, რათა შემდეგ გამახსენდეს, რაც ახლა მესმის. მაშასადამი მე მახსოვს, რომ მახსოვდა და თუ შემდეგ გავიხსენებ, რისი გახსენებაც დღეს შევძელი, რა თქმა უნდა, ჩემს მეხსიერებას უნდა ვუმადლოდე ამას. იგივე მეხსიერება ინახავს ჩემს სულიერ მდგომარეობებსაც, მაგრამ არა იმ სახით, რა სახითაც განუცდია ოდესღაც სულს, არამედ ძალზე განსხვავებულად, რაც მეხსიერების ძალაზეა დამოკიდებული. ვთქვათ, გამახსენდა, რომ ოდესღაც მიხარო და მაგრამ ამ გახსენებისას უკვე აღარ განვიცდი სიხარულს, ასე მწუხარების გარეშე ვიხსენებ გარდასულ მწუხარებასაც ლარც შიშს განვიცდი, როცა მახსენდება, თუ როგორ ვწოდი ოდესღაც, და აღარც ვნება მამღვრევს გარდასული ვნების გახსენებისას. ზოგჯერ კი პირიქითაც ხდება, გარდასულ მწუხარებას სიხარულით ვიგონებ, სიხარულის გახსენებაზე კი მწუხარება მეუფლება. საქმე რომ სხეულს ეხებოდეს, სულაც არ იქნებოდა გასაკვირი, მაგრამ სული ხომ სხვა და სხეულის სულ სხვა. თუ მხიარულად ვიხსენებ გარდასულ ხორციელ ტკივილს, ეს არც ისე საკვირველია, მაგრამ მეხსიერება ხომ გონებაა და სული. როცა რაიმეს ვავალებთ ვინმეს და გვინდა, რომ ჩვენი დავალება არ დაავიწყდეს, ამ სიტყვებით ვაფრთხილებთ მას, აბა, შენიცი, კარგად ჩაიბეჭდე გონებაშიო. დავიწყებისას კი ვამბობთ, სულ აღარ მომგონებია, ან გონებიდან ამომივარდაო. მაშასადამი მეხსიერებას სულსა თუ გონებას ვუკავშირებთ. ხოლო თუ მართლა ასეა, რას ნიშნავს ეს? როცა სიხარულით ვიხსენებ გარდასულ მწუხარებას, ჩემს სულში სიხარული ცოცხლობს, მეხსიერებაში კი წუხილი. თუ ჩემი სული მხიარულია, ეს იმიტომ, რომ სიხარულითაა სავსე, მეხსიერება კი სულაც არ წუხს იმის გამო, რომ მწუხარებას მოუცავს. თუ მეხსიერება დამოუკიდებელია სულისაგან. ვინ? იცი ის. არა, მეხსიერება თითქოს სტომაქია სულისა, ხოლო სიხარული და მწუხარება, ტკბილი თუ მწარე საჭმელი, როცა მეხსიერებას გადავცემთ მათ, თითქოს სტომაქში გადაუძახეთო, ისინი დიდხანს ინახებიან იქ, მაგრამ გემოს კი ვეღარ ინარჩუნებენ. ეს შედარება შეიძლება სასაცილოდაც არ გეყოთ, მაგრამ ერთგვარი მსგავსება აქ უთუოდ არის. და, აი, ჩემი მეხსიერებიდან გამომყავს დასკვნა, რომლის თანახმადაც არსებობს სული ამღვრევი ოთხივნება, სურვილი, სიხარული, შიში, მწუხარება მთელ ჩემს მსჯელობას მათ შესახებ, როცა თვითეულს მის საკუთარ სახეებად ვყოფ, ამ გვარის მიხედვით განსაზღვრავ,
ჩემს მეხსიერებაში ვპოულობ და იქიდანვე გამომხავს ყველაფერი, რასაც აქ ვამბობ. და მაინც, სული სამღურევი, ამ ოთხივნებიდან ვერცერთი ვერ ამამხურებს მათი გახსენებისას. ვიდრე მათ გავიხსენებდი, ისინი უკვე იყვნენ ჩემი მეხსიერების სიღრმეში და სწორედ ამიტომ გახდა შესაძლებელი გახსენებით გამომეხმო ისინი. შესაძლოა, როგორც ცოხნისას ამოიზიდება საზრდო პირუტყვის ფაშვიდან, გახსენებაც ასევე გამოიხმობს ამ გრძნობებს მეხსიერებიდან. კი, მაგრამ ვინც მათზე მსჯელობს, ესე იგი იხსენებს მათ, რატომღა ვერ გრძნობს ვერც სიხარულის სიტკბოს და ვერც მწუხარების სიმწარეს? იქნებ ეს ორი რამ სწორედ იმით განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ მათ შორის გამორიცხულია სრული მსგავსება. ვინ ჩამოაგდებდა თავისი ნებით სიტყვას მათზე, თუ კი შიშისა და მწუხარების ყოველ ხსენებაზე ეს განცდები ხელახლა დაეუფლებოდნენ მას. და მაინც ჩვენ ვერ შევძლებდით გველაპარაკა მათზე, თუ კი მეხსიერებაში ვერ პოვებდით არა მარტო იმ სახელწოდებებს, ხორციელი გრძნობების მეშვეობით ჩვენ სულში აღბეჭდილ ხატებებს რომ შეესაბამებიან, არამედ თვით იმ საგანთაცნებებსაც, რომელნიც ვერანაირი ხორციელი ბჭით ვერ შემოაღწევდნენ ჩვენში. სულმა პირადი ცდით შეიცნა თავისი საკუთარი ვნებანი და ამის შედეგად ჩამოყალიბებული ცნებები გადასცა მეხსიერებას, ან იქნებ ისინი ყოველგვარი გადაცემის გარეშეც აღიბეჭდნენ მასში. ხატებათა მეშვეობით თუ მათ გარეშე. ვინ იცის? მე წარმოვთქვამ ქვისა თუ მზის სახელს, თუმცაღა არც ერთია ჩემს წიანში და არც მეორე, მაგრამ მათი ხატებანი, რა თქმა უნდა, აქაა, ჩემს მეხსიერებაში. მე ვასახელებ ხორციელ სნეულებას, თუმცა სნეული არა ვარ, არაფერი არ მტკივა. მაგრამ სნეულების ხატება რომ არ იყოს ჩემს მეხსიერებაში, არ მეცოდინებოდა რა მეთქვა და ვერ შევძლებდი მსჯელობისას ზღვარი გამევლოთ კივილსა და შვებას შორის. მე ვლაპარაკობ ჯანმრთელობაზე და თვითონაც ჯანმრთელი ვარ, ეს ჩემი თვისება, მაგრამ მისი ხატება რომ არ ყოფილიყო ჩემს მეხსიერებაში, ვერასდიდებით ვერ გავიხსენებდი, რას ნიშნავს ეს სახელწოდება. არც სნეულებს ეცოდინებოდათ, რას ნიშნავს სიტყვა ჯანმრთელობა, მეხსიერებაში რომ არ ჰქონდეთ მისი ხატება, თუმცაღა თვით ჯანმრთელობა უცხოა მათთვის. მე ვასახელებ იმ რიცხვებს, რომელთა მეშვეობითაც ვანგარიშობთ, და ისინი ჩემს მეხსიერებაში არიან, მათი ხატებანი კი არა, არამედ თვითონ რიცხვები. მე ვასახელებ მზის ხატებას და ისიც ჩემს მეხსიერებაშია, არა ხატების ხატება, არამედ თვითონ ხატება, რომელიც წარმომიჩნდება მისი ხსენებისას, მეხსიერებაო, ვამბობ და ვიცი, რასაც ვამბობ. კი, მაგრამ სად შეიძლება რაიმე მსგავსი გამეგო მასზე, თუ არა თვით მეხსიერების წიაღში. ნუ თუ ისიც ხატების მეშვეობით აღიქვამს თავის თავს და არა უშუალოდ. ან კიდევ როცა ვამბობ დავიწყებაო და ვიცი, რასაც ვამბობ, საიდან მეცოდინებოდა, თუ კი არ მეხსომებოდა იგი. მე ხომ თვით ამ სახელწოდებას კი არ ვგულისხმობ, არამედ მის შინაარსს. რომ დამვიწყნო და ვერც მის შინაარსს გავიხსენებდი. როდესაც მეხსიერებას ვიხსენებ, თვით მეხსიერების მეოხებით წარმომიჩნდება მეხსიერება, მაგრამ როცა დავიწყება მახსენდება, ორივე თავის ადგილზეა, მეხსიერებაც და დავიწყებაც, მეხსიერება, რომლის მეშვეობითაც ვიხსნებ და დავიწყება, რომელიც მახსენდება. მაშ, რა არის დავიწყება, თუ არა მახსოვრობის დაკარგვა? მაშ როგორ გავიხსენებ იმას, რისი არსებობაც ჩემს სულში საერთოდ ხელს უშლის გახსენებას. მაგრამ თუ ჩვენ მეხსიერებაში ვინახავთ იმას, რასაც ვიხსენებთ, ამიტომ დავიწყება რომ არ გვახსოვდეს, ამ სიტყვის გამოგონებისას ვერასდიდებით ვერ შევძლებდი მისი მნიშვნელობის გაგებას. მაშასა და მე დავიწყებასაც მეხსიერება ინახავს, მისი არსებობა აუცილებელია საიმისოთ რომ არ დაგვავიწყდეს, მაგრამ სწორედ ეს არსებობაა დავიწყების მიზეზი. ხომ არ გამომდინარეობს აქედან, რომ საკუთრივ დავიწყება კი არაა მეხსიერებაში, არამედ მისი ხატება, როდესაც მასვე ვიხსენებთ. რადგანაც თვითონ რომ იყოს იქ, გახსენების მიზეზი კი არ იქნებოდა, არამედ დავიწყებისა. ვინ ჩასწვდება ამ საიდუმლოს? ვინ აგვიხსნის, რანაირად ხდება ეს? დიახ, უფალო, მე ამისთვის და მაშასა და მე, ჩემივე თავისთვისაც ვიხცვი, თვითონვე ვიქეთ საკუთარი თავისთვის მიწად, ქანს გამწყვეტ შრომასა და გამუდმებულ ოფლის ხურას რომ მოითხოვს. რადგან ჩვენ ახლად სივრცეთა უსასრულობას როდი ვიკვლევთ, არც ვარსკვლავთა შორის მანძილსა ვზომავთ და არც იმას ვკითხულობთ, თუ რა განაპირობებს დედამიწის წონასწორობას, მე ვარ, ჩემსავე თავს რომ ვიხსენებ, მე ანუ სული. რა გასაკვირია, რომ ჩემგან შორსაა ის, რაც ჩემს გარეთაა, მაგრამ რა არის ჩემთან ჩემს თავზე უფრო ახლოს. და, აი მე არ მესმის ჩემი მეხსიერების ძალა, თუმცა მის გარეშე საკუთარი სახელის წარმოთქმასაც ვერ შევძლებდი. რა მეთქმის თუ კი დარწმუნებული ვარ, რომ ჩემივე მავიწყობა მახსოვს. ნუ თუ ვიტყვი, რომ ჩემს მეხსიერებაში არ არის ის, რაც მახსოვს. ან იქნებ დავიჩემებ, რომ მავიწყობა ჩემს მეხსიერებაშია, რათა დამავიწყდეს. ყოლად უაზროა როგორც ერთი, ისე მეორე ვარაუდი. კი, მაგრამ არსებობს მესამენაირი ახსნა.
თუ შემიძლია ვთქვა, რომ დავიწყების გახსენებისას თვით დავიწყებას კი არა, მხოლოდ მის ხატებას ინარჩუნებს ჩემი მეხსიერება. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ყოველთვის, როცა რაღაცი ხატება აღიბეჭდება მეხსიერებაში, ამ რაღაცას მანამდე უნდა იარსება იქ, ვიდრე მისი ხატება აღიბეჭდებოდა. ასე მაგალითად მე მახსოვს კარტგენი, მახსოვს მისი ყოველი კუთხე კუნჭული, სადაც კი ოდესმე ვყოფილვარ, მახსოვს იმ ხალხის სახე, ვისაც ვიცნობდი, მახსოვს ყველაფერი, რასაც მოუწყებდნენ ჩემი გრძნობები, მახსოვს ჩემი ჯანმრთელობა თუ ტკივილი. კართაგენში ჩემი ყოფნისას აღიბეჭდა ჩემს მეხსიერებაში მათი ხატებანი, რომელნიც შემიძლია ჩემი ნებას სურვილთ გამოვიხმო, ისინი ხომ ყოველთვის ჩემთან არიან, რათა მათი მეშვეობით კვლავ თვალწინ დამიდგეს ყოველივე ის, რასაც ოდესღაც პირისპირ ვჭვრეტდი. მაშასადამი, თუ მეხსიერება საკუთრივ დავიწყებას კი არ ინარჩუნებს, არამედ მხოლოდ მის ხატებას, ამ უკანასკნელის მოსახელთებლად ის უთუოდ უნდა არსებობდეს ჩემს სულში. ხოლო თუ არსებობს, რანაირადღა შესძლო ჩემს მეხსიერებაში აღებეჭდა თავისი ხატება. რადგან თვით იმასაც კი, რაც უკვე აღბეჭდილია მეხსიერებაში, უკვალოდ შლის დავიწყების არსებობა. და მაინც მიუხედავად იმისა, რომ ყოველივე ეს სრულიად გაუგებარია და გონება მიუწვდომელი, დაბეჭითებით ვიცი, რომ ვიხსენებთ დავიწყებას, რომელიც ასამარებს ყველაფერს, რაც კი გვახსოვს. დიდია მეხსიერების ძალა, არ ვიცი, უფალო, მაგრამ რაღაცნაირად შიშის მომგვრელი კია მისი სიღრმე და უსასრულო მრავალფეროვნება. და ესაა ჩემი სული, ესა ვარ მე თვითონ. კი, მაგრამ ვინა ვარ, ღმერთო ჩემო? რანაირია ჩემი ბუნება? უთვალავ ფერად მოცემული მრავალსახოვანი სიცოცხლე, გამოოგნებელი და განუზომელი. აჰა, ჩემი მეხსიერების თვალუწვდენი ველმინდვრები, ურიცხვი მღვიმეები და უკიდეგანო ხეობები, უსასრულო მრავალფეროვნებით სავსენი. აჰა, ათასნაირ სხეულთა ხატებანი. აჰა, ხელოვნებათა თუ მეცნიერებათა გასაოცარი სიმრავლე. აჰა, აურაცხელი ნიშნები თუ მინიშნებები, სულიერ მდგომარეობათა აღნაბეჭდები, რომელთაც უკვე აღარ განიცდის სული, მაგრამ მათ ნაკვალევს მეხსიერება ინახავს, რადგანაც სულში არა არის რა ისეთი, მეხსიერებაში რომ არ იყოს. ყოველივე ამას დავივლი, მთელ ამ მრავალფეროვნებას შემოვირბენ და შეძლების დაგვარად უღრმეს მღვიმეებშიც შევაღწევ, მაგრამ არსად არა ჩანს უარი. ასეთია მეხსიერების ძალმოსილება, ასეთია სასიცოცხლო ძალაც კაცისა, მხოლოდ სიკვდილისთვის რომ ცოცხლობს. მაშ, რა ვქნა, ღმერთო ჩემო, ჭეშმარიტო სიცოცხლე ჩემო? უკან მოვიტოვებ ამ ჩემს ძალას, მეხსიერება რომ ვქვია, უკან მოვიტოვებ მას, რათა ვისწრაფო შენსკენ, უტკბესო ნათელო ჩემო. მაინც რას მეტყვი? აჰა, ვეცდები ავმაღლდე და მოგწდე სულით, შენი სამკვიდრო ხომ ჩემს ზემოთაა, თავს მოვევლები ამ ძალას, მეხსიერება რომ ვქვია სახელად, რათა მოგეახლო იქ, სადაც შეიძლება მოგეახლონ და დაგეწაფო იქ, სადაც შეიძლება შენი დაწაფება. მეხსიერება ცხოველებსაც აქვთ და ფრინველებსაც, თორემ ვერც თავიანთ ბუნაგებს მიაგნებდნენ, ვერც ბუდეებს და ვერც სხვა რამეს, რაც ჩვეულია მათთვის, ჩვეულებას კი მხოლოდ მეხსიერების წყალობით იძენენ. უკან მოვიტოვებ ჩემს მეხსიერებას, რათა მოგეახლო შენ, ვინც ოთხფეხთაგან გამაცალკევე და ცის ფრინველებზე მეტი სიბრძნე მომეცი. უკან მოვიტოვებ ჩემს მეხსიერებას, რათა მოგაკვლიო შენ. კი, მაგრამ სად? ჭეშმარიტად კეთილო, ჩემოშვებავ და სასოებავ, მაინც სად გპოვო? თუ ჩემს მეხსიერებაში ვერ გიპოვე, მაშასადამე არ მხსომები ხარ. მაგრამ როგორღა გიპოვო, თუ არ მახსოვ ხარ? ქალმა დაკარგა დრაქმა და სანთლით დაუწყო ძებნა, რომ არ ხსომებოდა, ვერ იპოვიდა. ან კი როგორ მიხვდებოდა, როცა იპოვა, რომ ეს სწორედ მისი დრაქმა, თუ კი საერთოდ აღარ ეხსომებოდა? მახსოვს, როგორ ვეძებდი და ვპოულობდი დაკარგულ ნივთებს. ძებნისას მეკითხებოდნენ, ეს ხომ არა, ან ისო? არა, მეთქი ვამბობდი მანამ, სანამ სწორედ იმ ნივთს არ მაჩვენებდნენ, მე რომ დავკარგე. რომ არ მხსომებოდა, ვერ ვიპოვიდი, ვინაიდან კიდევაც რომ ეჩვენებინათ, მაინც ვერ ვიცნობდი მას. ასეა ყოველთვის, როცა ვეძებთ და ვპოულობთ კიდეც დანაკარგს. თუ რომელიმე საგანი თვალთახედვის არიდან გაქრა, მაგრამ არა მეხსიერებიდან, მე ვგულისხმობ ნებისმიერ ხილულსა და ნივთიერ საგანს, ჩვენს ხსოვნაში მაინც რჩება მისი ხატება და მანამდე ვეძებთ მას, სანამ ჩვენს მზერას ხელახლა არ წარმოუჩნდება. ნაპოვნი იმ ხატებით იცნობა, რომელიც ჩარჩა ჩვენს სულში. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ დაკარგული ვიპოვეთ, თუ კი ვერ ვიცანით იგი, ცნობი კი ნამდვილად ვერ ვიცნობთ, თუ აღარ გვახსოვს. რაც თვალისთვის გაუჩინარდა, მეხსიერებამ შემოინახა. კი, მაგრამ როცა თვით მეხსიერება კარგავს რაიმეს, ანუ როცა გვავიწყდება რაღაცა და მის გახსენებას ვცდილობთ, მაშინ სად ვეძებთ დანაკარგს, თუ არა თვით მეხსიერებაში. და თუ ეს უკანასკნელი რაღაც სხვას გვიჩვენებს, დაუყოვნებლივ უკუაგდებთ მას, ვიდრე არ წარმოგვიჩნდება სწორედ ის, რასაც ვეძებთ, ხოლო როგორც კი წარმოგვიჩნდება, ჩვენ ვამბობთ, აი ეს არის, მაგრამ ამას არ ვიტყოდით, რომ არ გვეცნო ის, რასაც ვეძებდით, და ვერ ვიცნობდით, რომ არ გვხსომებოდა.
მართალია, დაგვავიწყდა, მაგრამ განა მთლიანად ამოგვივარდა მეხსიერებიდან. არა, ნაწილობრივ მაინც ჩარჩაშიკ და ამ ნაწილმა შეიძლება გვაპოვნინოს მთელი. მეხსიერება ხომ თვითონ ეგრძნობს, რომ აღარ შეუძლია მთლიანი სახით წარმოგვიჩინოს ის, რასაც ჩვეულებრივ მთლიანად გადმოგვიშლიდა, ასე რომ ჩვეულება მოშლიდა თითქოს ფრთაშეკვეცილი უმწეოდ ფრთხიალებს და, რა თქმა უნდა, ცდილობს კლავინდებურად გაშალოს ფრთა და ლავ არ გაინავარდოს. როდესაც ნაცნობს ვხედავთ, ან მასზე ვფიქრობთ და ვცდილობთ გავიხსენოთ მისი სახელი, რომელიც დაგვიწყნია, მაშინ ნებისმიერი სახელი, პირველად რომ მოგვივა თავში, როდი დაუკავშირდება ამ ადამიანს, რადგანაც ჩვენ სულს ჩვევად არ ჰქონდა, აზრით გაერთიანებინა ისინი. უკუგდებულ იქნება ყველა სახელი, გარდა იმ ერთისა, რომელზედაც ბოლოს და ბოლოს შეჩერდება დამცხრალი და დაშოშმინებული მეხსიერება. კი, მაგრამ სად იყო ეს სახელი, თუ არა ჩვენსავე მეხსიერებაში? თვით იმ შემთხვევაშიც კი, როცა ვიღაცის დახმარებით ვიხსენებთ მას, ის მაინც იქ იყო. რადგან ის ჩვენთვის რაღაც ახალი კი არ არის, რაც სხვისი სიტყვით უნდა ვირწმუნოთ, არამედ ჩვენი მეხსიერება გვიდასტურებს, რომ სწორედ ესაა, რასაც ვეძებდით. ხოლო თუ ის პირწმინდად ამოიშალა ჩვენი მეხსიერებიდან, ვერავით არის შეხსენება ვეღარ გვიშველის. მაგრამ დავიწყება მაინც არ არის სრული, ის მაინც გვახსოვს, რომ დაგვავიწყდა. ვინ დაუწყებდა ძებნას დაკარგულ ნივთს, მისი დაკარგვის ამბავიც რომ დავიწყნოდა. როგორ ვაგეძებო, უფალო? როცა შენ გეძებ, ღმერთო ჩემო, ბედნიერ ცხოვრებას ვეძებ. არ მოვეშვები შენს ძებნას, რათა ცოცხლობდეს ჩემი სული. ჩემი სული აცოცხლებს სხეულს, ხოლო ჩემს სულს აცოცხლებს შენ. როგორ ვავეძებო ბედნიერი ცხოვრება? ვერ ვეღირსები, ვიდრე არ ვიტყვი, კმარა, აი ისიც, მაშინ კი უნდა ვთქვა როგორ ვეძებდი, მოგონებით, თითქოს დამვიწყნოდეს, მაგრამ ის კი მახსოვდეს, რომ დამავიწყდა. თუ სრულიად უცნობი ცხოვრებისკენ სწრაფვის სურვილით, რომელსაც საერთოდ არ ვიცნობდი, ანდა ისე დამავიწყდა, რომ აღარც კი მახსოვს, თუ დამავწყდა. კი, მაგრამ განა ყველას არ სურს ბედნიერი ცხოვრება. თუ მოიძებნება თუნდაც ერთი კაცი, რომელსაც არ სურდეს ეს. მერე და საიდან გაიგეს, რომ არსებობს ამნაირი ცხოვრება, რა კიღა ასე ძალიან სურთ? ან სად უნახავთ, რომ ასე შეუყვარდათ? არ ვიცი, მაგრამ გარკვეულწილად ჩვენ უკვე ბედნიერები ვართ, თუმცა გააჩნია ვისთვის რა არის ბედნიერება. ერთი ბედნიერია, როცა უკვე ბედნიერი ცხოვრებით ცხოვრობს, მეორისთვის კი საკმარისია იმედიც, ოდესმე მაინც ვიქნები ბედნიერიო. თუმცა ეს უკანასკნელი ნაკლებ ბედნიერია, ვიდრე პირველი, მაგრამ მისი ყოფა მაინც სჯობს იმისას, ვისაც არც ერთი აქვს და არც მეორე, არც ბედნიერი ცხოვრება და არც ბედნიერი მომავლის იმედი. და მაინც, თვით ამ იმედგადაწყვეტილთაც კი ასე თუ ისე რომ არ სცოდნოდათ რა არის ბედნიერება, მაშინ მათთვის სრულიად უცხო იქნებოდა ბედნიერების დაუოკებელი სურვილი, უშრეთი ძალით რომ ხვივის მათ გულში, რაშიაც შეუძლებელია ეჩვის შეტანა. არ ვიცი, რანაირად გაიგეს რა არის ბედნიერება, ან რა წარმოდგენა აქვთ მასზე. მეც ამ კითხვაზე ვიმტვრევ თავს, თუ ეს წარმოდგენა მოგონების წყალობით შეექმნათ, მაშინ ოდესღაც ყველანი ბედნიერები ვყოფილვართ, ან თვითეული ცალ-ცალკე, ან ყველანი ერთად იმ კაცში, რომელმაც პირველად სცოდა, რომელშიაც ყველანი მოუკვდით და რომლისგანაც ყველანი ვიშვით მწუხარებით, თუმცა ამას კი არ ვიძიებ, არამედ მინდა ვიკითხო, ხომ არ ცოცხლობს ბედნიერი ცხოვრების მოგონება ჩვენს მეხსიერებაში? არავითარი წარმოდგენა რომ არ აქვს ქონოდა მასზე, მაშინ არც გვეყვარებოდა. საკმარისია ყური მოუკრათ ამ სიტყვებს, ბედნიერი ცხოვრებაო და მაშინვე ვაღიარებთ, რომ სწორედ ესაა, რასაც ვესწრაფით. რა თქმა უნდა, ამ სიტყვების ხმოვანება როდი გვანიჭებს სიამოვნებას. თუ კი მათ ლათინურად მოისმენს ბერძენი, ისინი ვერანაირ სიამოვნებას ვერ მიანიჭებენ მას, რადგანაც ვერ გაიგებს მათ მნიშვნელობას, ჩვენ კი დიახაც მოგვანიჭებენ, ისევე როგორც ბერძენსაც, თუ მათ ბერძნულად მოისმენს. ბედნიერი ცხოვრება არც საბერძნეთთანაა დაკავშირებული და არც რომთან, მაგრამ მას ხარბად მიელტვიან ბერძნებით, რომაელნიც და უცხოელებიც სხვადასხვა ენებზე რომ მეტყევლებენ. მაშასადამე ბედნიერება ცნობილია ყველა ხალხისთვის და ერთდროულად რომ გვეკითხა მათთვის, გსურთ თუ არა ბედნიერები იყოთო, ყველანი ერთხმად გვიპასუხებდნენ, ცხადია, გსურსო. მაგრამ პასუხი ასე ერთსულოვანი არ იქნებოდა, ყველას რომ არ შემორჩენოდა იმისი ხსოვნა, თუ რას ნიშნავს ბედნიერება. მაგრამ განა ეს ხსოვნა იგივეა, რაც ხსოვნა კართაგენისა, რომელიც თვითონ მინახავს. არა, ბედნიერებას თვალით ვერ დაინახავ, რადგან ის სხეული როდია. მაშ, იქნებ იგივე ხსოვნაა, რა ხსოვნითაც გვახსოვს რიცხვები. არა, რიცხვების მცოდნე არ მიელთვის მათ ფლობას. ჩვენ კი, ვინც ვიცით რა არის ბედნიერი ცხოვრება და ამიტომაც გვიყვარს იგი, იმავდროულად ისიც გვსურს რომ ვეუფლოთ მას და ამრიგად ვეზიაროთ ბედნიერებას. ან იქნებ ისე გვახსოვს იგი, როგორც მჭევრმეტყველება.
არა, არც ასე, თუმცა ამ სიტყვის გახსენებისას თვით იმათაც კი ახსენდებათ, რას ნიშნავს მჭევრმეტყველება, ვისთვისაც მჭევრმეტყველების ნიჭი არ მიუცია ღმერთს, და მაინც ვინ მოსთვლის, რამდენ სურს დეუფლოს მჭევრმეტყველების ხელოვნებას, რაც თვალნათლივ მოწმობს, რომ გარკვეული წარმოდგენა აქვთ მასზე, ხორციელ გრძნობათა მეშვეობით გაიცნეს მჭევრმეტყველნი, მოიხიბლნენ მათი ხელოვნებით და თვითონაც მოინდომეს მათსავით ენამჭევრნი გამხდარიყვნენ. ისინი ვერ მიიღებდნენ ვერავითარ სიამოვნებას, საერთოდ რომ არ სცოდნოდათ, რა არის მჭევრმეტყველება და არც იმას ისურვებდნენ, ნეტავი მჭევრმეტყველების ნიჭი მოგცაო, არავითარი სიამოვნება რომ არ მიიღოთ ენამჭევრთაგან. ცხადია, მათი სურვილი ერთგვარი შინაგანი ცდისა და ცოდნისაგან იღებს დასაბამს. მაგრამ რა არის ბედნიერი ცხოვრება, ამას ვერცერთი ხორციელი გრძნობა ვერ გვაუწყებს. იქნებ ეს ისეთივე ხსოვნა, როგორც ვიხსენებთ სიხარულს. ალბათ ასეა, რადგან ოდინდელ სიხარულს მაშინაც კი ვიხსენებ ხოლმე, როცა მწუხარე ვარ, ისევე როგორც შავ დღეში მყოფს მახსენდება ბედნიერება. ეს ჩემი სიხარული არასოდეს აღმიქვამს ამა თუ იმ ხორციელი გრძნობით, არც მინახავს, არც მსმენია, არც გემო გამისინჯავს, არც ყნოსვითა თუ შეხებით შემიგრძვნია. ჩემივე სულით განვიცადე იგი, როცა მიხაროდა, ხოლო შემდეგ მეხსიერებაში აღიბეჭდა იგივე განცდა. ასე რომ მე შემიძლია კვლავ გავიხსენო ოდინდელი სიხარული, ხან ზიზღით და ხან სინანულით, იმის მიხედვით, თუ რა მიხაროდა ოდესღაც. რადგან ზოგჯერ უღირსი საქმის გამოც აუტაცნი ვარ სიხარულს, რაც დღეს არ შემიძლია ზიზღის გარეშე გავიხსენო, ზოგჯერ კი სიკეთის გამო შევუპყრი ვარ იმავე გრძნობას, რასაც სინანულით ვიხსენებ დღეს, რა კიღა წარსულში დარჩა, აი, რა მამწუხრებს ხოლმე გარდასული სიხარულის გახსენებისას. კი მაგრამ სად და როდის შევიცამ ბედნიერება, რათა ამჟამადაც მახსოვდეს, მიყვარდეს და მსურდეს? და არა მარტო მე, ან რამდენიმემ, არამედ უკლებლივ ყველამ, რა კიღა ყველა სურს ბედნიერი იყოს. დაბეჯითებით რომ არ ვიცოდეთ რა არის ბედნიერება, ასე დაბეჯითებითაც აღარ ვინატრებდით. მაინც რა არის ეს? ორ კაცს რომ მკითხოთ ჯარისკაცობა თუ გსურთო, ერთმა შეიძლება დადებითად გვიპასუხოს, მეორემ კი არაო გვითხრას. მაგრამ კითხვა რომ შევუბრუნოთ, ბედნიერება თუ გსურთო, ორივე ერთხმად მოგვიგებს, რა თქმა უნდაო. ერთ მათგანს სწორედ ბედნიერების გულისთვის სურს ჯარისკაცობა და მეორეც სწორედ ამიტომ აცხადებს უარს. იქნებ იმიტომ, რომ ზოგს ერთი რამე ანიჭებს სიხარულს, ზოგს კი სულ სხვა რამ. მაგრამ ერთნიც და მეორენიც უყოფმანოდ აღიარებენ, რომ ყველა სურს ბედნიერი იყოს და თუ გკითხავ რა არის საერთო მათ შორის, ერთხმად გიპასუხებენ, რა და ის რომ ყველა სიხარული გსურსოთ, სწორედ ამ სიხარულს უწოდებენ ისინი ბედნიერებას. თუმცა ზოგი რას მიელთვის და ზოგი რას, მაგრამ მიზანი ყველას ერთი აქვს, სიხარული. მაგრამ რა კი პირადი ცდის გარეშე არავინ იცის რა არის ეს, ამიტომ როცა გვესმის სიტყვა ბედნიერება, მხოლოდ ჩვენს მეხსიერებაში პოულობთ მის შინაარსს. შორს ჩემგან, შორს შენი მსახურის გულიდან, აღსარებას რომ გეუბნება, უფალო, დიახ, შორს იყოს აზრი, თითქოს შეიძლება ბედნიერად ვსახავდე თავს, მიუხედავად იმისა, თუ რანაირი სიხარულით ვხარო. რადგანაც არსებობს სიხარული, რომელსაც ვერ ეღირსება უკეთური, არამედ მხოლოდ ის, ვინც უანგაროდ გცემს თაყვანს, მისი სიხარული შენახარ თვითონ. რა არის ბედნიერება, თუ არა ის, რომ შენით, შენს გამო და შენთვის ხარობდე? მხოლოდ ამას თუ ეთქმის ჭეშმარიტი ბედნიერება, მხოლოდ ამას. ვისაც სხვა რამე ჰგონია ბედნიერება, სულ სხვა სიხარულს მიელთვის და არა ჭეშმარიტს. მაგრამ მასაც თავისებური წარმოდგენა აქვს სიხარულზე, რომელსაც გამუდმებით ესწრაფის მისინება. მაშას ადამი ვერ ვიტყვით, რომ ყველა სურს ბედნიერი იყოს, რადგანაც იმას, ვისაც არ სურს ხარობდეს შენში, ხოლო ესაა ჭეშმარიტი ბედნიერება, როგორც ჩანს, არ სურს ბედნიერი ცხოვრება. თუ ყველას წყურია ეს, მაგრამ ხორცს სულის საპირისპიროდ სურს და სულს ხორცის საპირისპიროდ, რათა ვერ იქმოდნენ იმას, რაც სურთ, ამიტომაც ინთქმებიან იმაში, რაც შეუძლიათ და ამას სჭირდებიან, რადგანაც არა სურთ ის, რაც არ შეუძლიათ. არა სურთ ისე ძალუმად, რომ ძალა მოიცენ. მე რომ ავდგე და ყველას ვკითხო, რა გირჩევნიათ განიჭებდეთ სიხარულს, ჭეშმარიტება თუ სიცრუე, მეთქი, ყველანი უყოფმანოდ მიპასუხებენ, ჭეშმარიტებაო, ისევე როგორც უყოფმანოდ მომიგებენ, რომ ბედნიერებას სურთ. მაგრამ ბედნიერება ხომ ჭეშმარიტება, ანუ შენს მიერ მონიჭებული სიხარულია, უფალო, რადგანაც შენახარ ჭეშმარიტება, სინათლე ჩემი, ხსნა ჩემი სახისა, ღმერთი ჩემი. დიახ, ყველა სურს ეს ბედნიერება, ეს ბედნიერი ცხოვრება, რომელსაც ერთ-ერთს ეთქმის ნეტარი, ყველა სურს ჭეშმარიტებით მონიჭებული სიხარული. რამდენ კაცს ვიცნობ, სხვების მოტყუება რომ სურთ, მაგრამ ის კი აღარ უნდათ, რომ სხვებისგან მოტყუებულნი დარჩნენ. სადღა გაიგეს, რომ არსებობს ეს ბედნიერი ცხოვრება, თუ არა იქ სასტაც შეიცნეს ჭეშმარიტება. მათი ჭეშმარიტებაც უყვართ, რადგანაც არ სურთ მოტყუებულნი დარჩნენ, მაგრამ ცხადია, იმიტომ უყვართ, რომ უყვართ ბედნიერი ცხოვრება, რომელიც სხვა რა არის რა, თუ არა ჭეშმარიტებით მონიჭებული სიხარული.
თუმცა ჭეშმარიტება არ ეყვარებოდათ მეხსიერებაში რომ არ ჰქონდეთ ჩარჩენილი მისი თუნდაც მქრქალი ნაკვალევი. კი, მაგრამ რატომ არ შეჰხარის მას? რატომ არ არის ბედნიერნი? იმიტომ რომ სხვა რამე უფრო ძალუმად დაეუფლა მათ სულს, რაც უმალ მოუტანთ უბედურებას, ვიდრე გააბედნიერებთ ესოდენ სუსტი ხსოვნა იმისა, რასაც შეეძლო ბედნიერება მოეტანა მათთვის, სულ ცოტაღა ნათელი კაცთა შორის, მაშ, იარონ, სანამ უნათებთ, რათა არ მოიცვათ ბნელმა. მაშ, რატომა, რომ ჭეშმარიტება ბადებს სიძულვილს, ან რატომ იქცა მათთვის მტრად კაცი, რომელიც შენი სახელით ქადაგებდა ჭეშმარიტებას? აკი ბედნიერი ცხოვრება უყვართ, რაც სხვა არა არის რა, თუ არა ჭეშმარიტებით მონიჭებული სიხარული. რა უნდა იყოს ამის მიზეზი? იქნება ის, რომ ადამიანებს მთელი არსებით უყვართ ჭეშმარიტება და ამიტომ, როცა სხვა რამე უყვართ, დაჟინებით სურთ, ისიც ჭეშმარიტება იყოს, რაც უყვართ. და რა კი არ სურთ მოტყუებულნი დარჩნენ, არც ის უნდათ, რომ ვინმემ შენიშნოს მათი შრომა. ამრიგად მათ სცულთ ჭეშმარიტება, სცულთ იმის გამო, რომ ჭეშმარიტებად მიიჩნევენ იმას, რაც უყვართ. მათ უყვართ ჭეშმარიტების ნათელი, მაგრამ სცულთ მისი ყვედრება. რა კი გასურთ სხვები მოატყუონ და თვითონ კი არ უნდათ მოტყუდნენ, ამიტომ ჭეშმარიტებაც მაშინ უყვართ, როცა თვითონვე ევლინება მათ, და არა მაშინ, როცა მათ მანკიერებას ავლენს, რისთვისაც მიეგებათ კიდეც კუთვნილი. რაც უფრო მეტად სურთ არ გამჟღავნდეს მათი უკეთურება, ჭეშმარიტება მით უფრო დაუნდობლად გამოამჟღავნებს და გამოააშკარავეს მათ, თვითონ კი დაფარული დარჩება მათთვის. დიახ, დიახ, ასეთია ადამიანის სული, ბრმა. უნიათო ბილცი, უღირსი. ამიტომაც სურს დაიმალოს, მაგრამ ის კი აღარ უნდა, რომ მისთვისაც რამე დარჩეს დამალული. მიტომაც მიეგება პირუკუ, ჭეშმარიტებას ვერ დაემალება, ჭეშმარიტება კი დაემალება მას. და მაინც, თავის სიგლახაკესა და სიმწირეშიც კი მას ურჩევნია ჭეშმარიტებით ხარობდეს და არა სიცრუით. ბედნიერებას კი მხოლოდ მაშინ თუ ეღირსება, როცა ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე დატკბება უზენაესი ჭეშმარიტებით, რომლისგანაც წარმოსდგება ყველა სხვა ჭეშმარიტება. აი რამდენს დავბორიალობდი შენს ძებნისას, უფალო, ჩემი მეხსიერების სიღრმეში, და ვერსად გპოვე მის გარეთ. ვერც სხვა რამ შენეული ვპოვე, რომ არ მახსოვდეს მას აქეთ, რაც შენ გიცანი, და აღარც დამოიწყნი ხარ მას მერე. სადაც მივაკვლიე ჭეშმარიტებას, იქ ვპოვე ჩემი ღმერთიც, რომელიც თვითონვეა ჭეშმარიტება, და მისი შეცნობის თვიდან აღარასოდეს დამოიწყნია იგი. მას აქეთ, რაც მოგაკვლიე, ცემს მეხსიერებაში მკვიდრობ, უფალო, და იქ ვპოვებ ყოველთვის, როცა გახსენებ და შენში ვხარო. ესაა ჩემი წმიდა სიტკბოება, გულმოწყალეთ რომ მომმადლე, როცა მოხედე სიგლახაკეს ჩემსას. მაგრამ სად მკვიდრობ, უფალო, ჩემი მეხსიერების რომელ კუნჭულში? როგორი სამყოფელი აიგე? რანაირი ტაძარი აღმართე შენთვის? პატივი დამდე და დაემკვიდრე ჩემს მეხსიერებაში, მაგრამ მის რომელ სენაკშია შენი სავანე? შენს ძებნაში სათითაოდ დავიარე მეხსიერების ყველა ნაწილი, რომლებიც ცხოველებსაც მოეძევებათ, მაგრამ ვერ გპოვე იქ სხეულებრივ საგანთა ხატებებს შორის. მერე იმ ნაწილებსაც მივადექი, რომლებსაც ჩემი სულიერი მდგომარეობანი მივანდე, მაგრამ ვერც იქ მოკკარი თვალი. ბოლოს ჩემი სულის სენაკს მივაშურე, რომელიც მას აქვს მეხსიერებაში, ვინაიდან სული თავის თავსაც იხსენებს ხოლმე, მაგრამ შენ არც იქ იყავი, აკი არც სხეულებრივი ხატება ხარ, არც სულიერი მდგომარეობანის სიხარული თუ წუხილი, სურვილი თუ შიში, გახსენება თუ დავიწყება და ასე შემდეგ არც თვით სული ხარ, რადგანაც ჩემი სულის უფალი ღმერთი ბრძანდები. ყოველივე ეს ცვალებადია, შენ კი მარად უცვლელი ხარ, ყველაფერზე ამაღლებული, თუმცა პატივი დასდე ჩემს მეხსიერებას და შენს სამკვიდროდ აირჩი, მას აქეთ, რაც პირველად გიცანი. ან რას გეკითხები, სად, რა ადგილას მკვიდრობ მეთქი? თითქოს იქ მართლაც იყოს ადგილი. და მაინც ეჭვს გარეშეა, რომ ჩემში მკვიდრობ, რადგანაც იმ დღიდან, როცა გიცანი, ჩემში გპოვლობ ყოველთვის, როცა გიხსენებ. მაშ, სადღა გიპოვე, რომ გამეცანი? რადგანაც ჩემს მეხსიერებაში არ ყოფილხარ მანამ, სანამ გაგიცნობდი. კი, მაგრამ მაინც სად გიპოვე, რომ გამეცანი, თუ არა შენშივე ჩემს ზემოთ. არა, სივრცეს როდი ვგულისხმობ, სივრცე როდი გყოფს, როცა გშორდებით და არც სივრცის გავლით გიახლოვდებით. შენ ახარ ჭეშმარიტება, ყველგან მყოფი და ერთდროულად მიუგებ ყველას, ვინც გეკითხება, თუმცა სულ სხვადასხვა კითხვები მათი. ასევე ცხადად მიუგებ ყვეას, მაგრამ ყველას ცხადად როდი ესმის. ყველა იმას გეკითხება, რაც სურს, მაგრამ შენი პასუხი სასურველი როდია ყველასათვის. შენი უკეთესი მსახური ისაა, ვინც შენგან სასურველ პასუხს კი არ მოელის, არამედ ვისთვისაც სასურველია ის, რასაც შენგან მოისმენს. გვიან შეგიყვარე, შვენიერებო, უძველესო და უახლესო, გვიან შეგიყვარე. შენ ჩემში იყავ, მე კი გარეგ-გარეგ ეძებდი, შენს მიერ შექმნილი სამყაროს მომნოსხოლ წიაღში ვცდილობდი შეჭრას მე უმსგავსი და უსახური. ჩემთან იყავი, მე კი არ ვიყავი შენთან.
შენს თავს მაშორებდა. სამყარო, რომელიც საერთოდ არ იარსებებდა, შენში რომ არ არსებულიყო. შენ მიხმე და შენმა ძახილმა შემუსრა ჩემი სიყრუე, გაიელვე და თვალის მომჭრელი ბრწყინვალებით განდევნე ჩემი სიბრმავე, თავბრუდამხვევი სურნელება შემომაფრქვი, მე შევიყნოსე და ახლა სულს მიხუთავს სენი სიშორე. მე ვიგემე და ახლა მხოლოდ შენი მადლი მსურს და მწყურია, შემხედა სახმილივით შემომენთო გზნება, შენ მიერი მშვიდობის მწველი სურვილით დადაგულს. როცა შეგერწყმი მთელის არსებით, სამუდამოდ განქარდება ჩემი ტკივილი თუ ტანჯვა წამება და შენით ახსოვსე სიცოცხლე ჩემი ნამდვილ სიცოცხლედ იქცევა. ხოლოდ იმას ულხინს, ვისაც მთლიანად ავსებ, მე კი შენით არა ვარ სავსე და მიტომაც მიმძიმს ჩემივე თავის გაძლება. ჩემი სიხარული, რის გამოც ტირილი უფრო მართებს, გამუდმებით ებრძვის ჩემსავ ვაებას, რის გამოც, პირიქით, უნდა ვხარობდე და მე არ ვიცი, რომელს დარჩება გამარჯვება. ვაიმე, ვაი, შემიწყალე, უფალო. უკეთური ვაება ჩემი ერკინება კეთილ სიხარულს ჩემსას და არც ის ვიცი, რომელიც ძლევს, საით გადაიხრება გამარჯვების სასწორი. აი, ჩემი წყლულები, როდი გიმალავ. შენ მკურნალი ხარ, მე კი სნეული, შენ მოწყალი ხარ, მე საწყალობელი. რა არის კაცის ცხოვრება ამ ქვეყნად თუ არა ცთუნება, ვინ ისურვებდა სიმძიმლს და შეჭირვებას. შენ მათ სიყვარულს კი არ გვიბრძანებ, არამედ თმენას. ვის უყვარს, რასაც ითმენს, კიდევაც რომ უყვარდეს თმენა. იქნებ თავიც კი მოსწონდეს, რამდენის მოთმენა შემიძლიაო, მაგრამ მაინც ამჯობინებდა, არაფერი ჰქონოდა მოსათმენი. უბედურებაში ბედნიერებას ვნატრობთ, ბედნიერებაში კი უბედურებას ვუფრთხით. ნეტა თუ მოიძებნება ამ ორ უკიდურესობას შორის ისეთი შუალედი, სადაც კაცის ცხოვრება არ იქნებოდა ცთუნება. ვაი ამ ქვეყნიურ ბედნიერებას, ვაი და უი, რადგანაც განუყრელად თან ახლავს უბედურების შიში, შხამივით რომ გვიწამლავს ჩვენ მწირ სიხარულს. ვაი ამ ქვეყნიურ უბედურებასაც, არამც თუ ორგზის, არამედ სამგზისაც ვაი და უი, ჯერ ერთი, იმიტომ რომ სულ მუდამ ბედნიერებას ნატრობს, მეორეც იმიტომ რომ თავისთავადაა საზარელი და სასტიკი და მესამეც, იმიტომ რომ ზედ ემსხვერვა ჩვენი მოთმინება. მაშ, რა არის ჩვენი ცხოვრება ამ ქვეყნად, თუ არა უწყვეტი და გამუდმებული ცთუნება. მთელი ჩემი სასოება შენი დიადი გულმოწყალება, უფალო. მომეცი, რასაც მიბრძანებ და მიბრძანე, რაც გსურს. შენ გვიბრძანებ თავშეკავებას, მაგრამ მე ვიცი უთქვამს ვიღაცას რომ არავის შეუძლია თავშეკავება, თუ კი ღმერთი არ მისცემს ამის ნიჭს, სიბრძნე კი სწორედ იმის ცოდნა, თუ ვისგან არის ეს ნიჭი. ხოლოდ თავშეკავება გუკრებს და კვლავ ერთის მიმართ მიგვაქცევს სიმრავლეთ განწილულთა და აქეთ-იქით მიმოფანტულთ. ნაკლებად უყვარხარ იმას, ვისავ შენს გარდა სხვა რამეც უყვარს, ანდა შენს გამოროდი უყვარსო, სიყვარულო, მუდამ რომ იწვი და მაინც უშრეთი ხარ, მოწყალებავ, ღმერთო ჩემო, ამანთე და ამაბრიალე. თავშეკავებას გვიბრძანებ? მომეცი, რასაც მიბრძანებ და მიბრძანე, რაც გსურს. შენ, რა თქმა უნდა, გვიბრძანებ თავი შევიკავოთ ყოველივე იმისგან, რასაც ჰქვია სიხარბე ხორცის, სიხარბე თვალის და ქედმაღლობა არსებობისა, შენ გვიკრძალა უქორწინო ცხოვრებას ქალთან და თუმცა ქორწინების ნებას კი გვრთავ, მაგრამ იმასაც გვირჩევ, რომ უცოლობა უმჯობესია. ეს უკანასკნელი გზა უფრო უმალა ამარჩევინე, ვიდრე შენ საიდუმლოთა აღსრულებას შევუდგებოდი. მაგრამ ჩემს მეხსიერებაში, რომელზედაც ამდენი ვილაპარაკე, დღემდე ცოცხლობენ სასიყვარულო განცხრომათა ხატებანი, ჩვეულებას რომ ამოუტვიფრავს მასში. ისინი დღემდე მიტევენ მღვიძარს, თუმცა ძალა გამოცლილი სიფხიზლეში ვერას მაკლებენ, მაგრამ ძილში არა მარტო ხორციელი ტკბობის მათ თურგრძნობას აღმიძრავენ. არამედ ლამის იმაზედაც დამიყოლიონ, რომ ამ ცთუნებას ავყვე. ეს ილუზორული ხატებანი იმნაირზე მოქმედებას ახდენენ ჩემს სულსა და სხეულზედაც, რომ მძინარეს თითქმის მარწმუნებენ იმაში, რაშიაც ვერასტიდებით დამარწმუნებდნენ მღვიძარს. ნუ თუ მე მაშინ სხვა ვარ, უფალო ღმერთო ჩემო. რამხელა განსხვავებაა ჩემს ორმეს შორის, სხვა ვარ, როცა მღვიძარს ძილი მერევან და სულ სხვა როცა ძილს კვლავ ღვიძილი ცვლის. სადა ამ დროს ჩემი გონება, რომლის წყალობითაც სიფხიზლეში არაფრად ვაგდებ ამ მაცთურ ხატებათა შემპარავ ჩურჩულს და ურყევად ვდგავარ ნამდვილი საცთურის წინაშე. იქნებ ისიც თვალებთან ერთად იხუჭება და ხორციელ გრძნობებთან ერთად იძინებს. ან რატომაა, რომ ძილშიც ხშირად ვუძალიანდებით საცთურს, რადგანაც კარგად გვახსოვს ჩვენი გადაწყვეტილება და ბოლომდე მისი ერთგულნი ვრჩებით. და მაინც სხვაობა ისე აშკარაა, რომ თვით იმ შემთხვევაშიც კი, როცა ჩვენს გადაწყვეტილებას ვღალატობთ, გამოვუძებისას კვლავ მშვიდდება ჩვენი სინდისი. იგივე სხვაობა გვაფიქრებინებს, რომ ჩვენ როდი ჩაგვიდენია ის, რაც ჩვენ და სამწუხაროდ, მაინც მოხდა ძილში. ნუ თუ შენს ხელს, ყოველის მძლე ღმერთო, არ შეუძლია განკურნოს ყოველგვარი სნეულება ჩემი სულისა და მადლის სიჭარბით ჩაახშოს ცემი სიზმების ავხორცული ბორგვა.
შენ დღითი დღე გაამრავლებ შენს მადლსა და წყალობას ჩემს მიმართ, რათა ჩემს კვალდაკვალ მოგაშურო სამხორცობის ჭაობიდან თავდახსნილმა ჩემსავე სულმა, რათა აღარ აუჯანყდეს საკუთარ თავს და თვით ძილშიაც კი აღარ დაემორჩილოს ამ ცხოველურ ხატებათა ზემოქმედებას. სიბილწის მორევში რომ ითრევენ ხორცს, არამედ სამუდამოდ დათრგუნოს ისინი. მომეცი ძალა იმისა, რომ ვერავითარმა ბილწმა საცდურმა, თუნდაც იმდენად უსუსურმა, რომ უმანკო ძილით მძინარის ნებას უმცირესი ძალისხმევითაც კი შეეძლოს მიიგაქარწყლება, ვერც ამჟამად და ვერც მომავალში ვერ აღმიძრას ესოდენ უმსგავსი წადილი. განა ეს ძნელია შენთვის, ყოვლის მძლეო, ვისაც განუზომლად მეტის ქნა ძალგიც, ვიდრე ჩვენ გთხოვთ, ან დავიაზრებთ, ჯერჯერობით კი ვაღიარებ, უფალო ჩემო, სიკეთებ ჩემო, კვლავაც ამ ბოროტებაში ვარ დანთქმული და წრწოლით შევხარი იმას, რაც მიწყალობე. დავტირი არასრულ ქმნილებას ჩემსას და იმედი მაქვს, რომ სრულყოფ შენს მოწყალებას ჩემს მიმართ, ვიდრე სრულ მშვიდობამდე, რომლესაც ეზიარება შენში მთელი ჩემი არსება, შინაგანიც და გარეგანიც, როცა დაინთქმება სიკვდილით ძლევით. არის სხვა ბოროტებაც დღისა, ნეტა ღმერთსენებებინა, რომ ის ერთადერთი იყოს. ჩვენს მაჭამით აღვიდგენთ ყოველდღიურად რღვევად სხეულს, და ასე იქნება მანამ, სანამ შენ არ მოსპობ საჭმელსაც და სტომაქსაც, სასწაულებრივი სიმაძღრით არ დააცხრობ შიმშილს, და ამ ხრწნად სხეულს არ შემოსავ მარადიული უხრწნელებით. დღესდღეობით კი სიამოვნებად მიჩანს ეს აუცილებლობა, და მე ვებრძვი ამ სიტკბოებას, რათა მის სიტყვე არ გავხდე. ესაა ყოველდღიური ბრძოლა მარხულობითა და ხორცის დათრგუნვით, თუმცა სალმობას მაინც სიამოვნების მეოხებით ვაძევებ, რადგანაც შიმშილი და წყურვილი სალმობა, ციებცხელებასავით რომ გწვავს და გაკვდინებს, თუ კი სასმელსაჭმელთ არ უმკურნალებ. მაგრამ რა კი წამალი ყოველთვის ხელთა გვაქვს იმის წყალობით, რომ უშურველად გვიძღვნი შენს მადლს, რის შედეგადაც შეეწევიან ჩვენს უმწეობას მიწაც, წყალიც და ცაც, ამიტომ უბედურებას სიამოვნებად მიიჩნევენ კაცნი. შენ მასწავლე წამალივით მივიღო საზრდო, მაგრამ ვიდრე მტანჯველი შიმშილისაგან გადავდივარ სასიამოვნო სიმაძღრეზე, სწორედ აქაა დაგებული ჩემთვის ღორმუცელობისა თუ სიხარბის მახე. თვით ეს გადასვლა სიამოვნებაა და ვერანაირი სხვა გზით ვერ გადავალთ იქ, სადაც გვერეკება აუცილებლობა. ჭამაც და სმაც ჯანმრთელობის შენარჩუნებას ისახავს მიზნად, მაგრამ ამასთან ახლავს სახიფათო თანამგზავრის სიამოვნება, რომელიც არც თუ იშვიათად ცდილობს წინ გაუსწროს აუცილებლობას, რათა გვაიძულოს. არამედ ლამის იმაზედაც დამიყოლიონ, რომ ამ ცთუნებას ავყვე. ეს ილუზორული ხატებანი იმნაირ ზემოქმედებას ახდენენ ჩემს სულსა და სხეულზედაც, რომ მძინარეს თითქმის მარწმუნებენ იმაში, რაშიაც ვერასტიდებით დამარწმუნებდნენ მღვიძარს. ნუ თუ მე მაშინ სხვა ვარ, უფალო ღმერთო ჩემო. რამხელა განსხვავებაა ჩემს ორმეს შორის, სხვა ვარ, როცა მღვიძარს ძილი მერევან და სულ სხვა, როცა ძილს კვლავ ღვიძილი ცვლის. სადა ამ დროს ჩემი გონება, რომლის წყალობითაც სიფხიზლეში არაფრად ვაგდებ ამ მაცთურ ხატებათა შემპარავ ჩურჩულს და ურყევად ვდგავარ ნამდვილი საცთურის წინაშე. იქნებ ისიც თვალებთან ერთად იხუჭება და ხორციელ გრძნობებთან ერთად იძინებს. ან რატომა, რომ ძილშიც ხშირად ვუძალიანდებით საცთურს, რადგანაც კარგად გვახსოვს ჩვენი გადაწყვეტილება და ბოლომდე მისი ერთგულნი ვრჩებით. და მაინც სხვაობა ისე აშკარაა, რომ თვით იმ შემთხვევაშიც კი, როცა ჩვენს გადაწყვეტილებას ვღალატობთ, გამოვუძებისას კვლავ მშვიდდება ჩვენი სინდისი. იგივე სხვაობა გვაფიქრებინებს, რომ ჩვენ როდი ჩაგვიდენია ის, რაც ჩვენ და სამწუხაროდ მაინც მოხდა ძილში. ნუ თუ შენს ხელს, ყოველის მძლე ღმერთო, არ შეუძლია განკურნოს ყოველგვარი სნეულება ჩემი სულისა და მადლის სიჭარბით ჩაახშოს ცემი სიზმების ავხორცული ბორგვა. შენ დღითი დღე გაამრავლებ შენს მადლსა და წყალობას ჩემს მიმართ, რათა ჩემს კვალდაკვალ მოგაშურო სამხორცობის ჭაობიდან თავდახსნილმა ჩემსავე სულმა, რათა აღარ აუჯანყდეს საკუთარ თავს და თვით ძილშიაც კი აღარ დაემორჩილოს ამ ცხოველურ ხატებათა ზემოქმედებას. სიბილწის მორევში რომ ითრევენ ხორცს, არამედ სამუდამოდ დათრგუნოს ისინი. მომეცი ძალა იმისა, რომ ვერავითარმა ბილწმა საცდურმა, თუნდაც იმდენად უსუსურმა, რომ უმანკო ძილით მძინარის ნებას უმცირესი ძალისხმევითაც კი შეეძლოს მიიგაქარწყლება, ვერც ამჟამად და ვერც მომავალში ვერ აღმიძრას ესოდენ უმსგავსი წადილი. განა ეს ძნელია შენთვის, ყოვლის მძლეო, ვისაც განუზომლად მეტის ქნა ძალგიც, ვიდრე ჩვენ გთხოვთ, ან დავიაზრებთ, ჯერჯერობით კი ვაღიარებ, უფალო ჩემო, სიკეთებ ჩემო, კვლავაც ამ ბოროტებაში ვარ დანთქმული და წრწოლით შევხარი იმას, რაც მიწყალობე. დავტირი არასრულ ქმნილებას ჩემსას და იმედი მაქვს, რომ სრულყოფ შენს მოწყალებას ჩემს მიმართ, ვიდრე სრულ მშვიდობამდე, რომლესაც ეზიარება შენში მთელი ჩემი არსება, შინაგანიც და გარეგანიც, როცა დაინთქმება სიკვდილით ძლევით. არის სხვა ბოროტებაც დღისა, ნეტა ღმერთსენებებინა, რომ ის ერთადერთი იყოს. ჩვენს მაჭამით აღვიდგენთ ყოველდღიურად რღვევად სხეულს, და ასე იქნება მანამ, სანამ შენ არ მოსპობ საჭმელსაც და სტომაქსაც, სასწაულებრივი სიმაძღრით არ დააცხრობ შიმშილს, და ამ ხრწნად სხეულს არ შემოსავ მარადეული უხრწნელებით. დღესდღეობით კი სიამოვნებად მიჩანს ეს აუცილებლობა, და მე ვებრძვი ამ სიტკბოებას, რათა მის სიტყვე არ გავხდე.
ესაა ყოველდღიური ბრძოლა მარხულობითა და ხორცის დათრგუნვით, თუმცა სალმობას მაინც სიამოვნების მეოხებით ვაძევებ. რადგანაც შიმშილი და წყურვილი სალმობა, ციებ-ცხელებასავით რომ გწვავს და გაკვდინებს, თუ კი სასმელსაჭმელთ არ უმკურნალებ. მაგრამ რაკი წამალი ყოველთვის ხელთა გვაქვს იმის წყალობით, რომ უშურველად გვიძღვნიშენს მადლს, რის შედეგადაც შეეწევიან ჩვენს უმწეობას მიწაც, წყალიც და ცაც, ამიტომ უბედურებას სიამოვნებად მიიჩნევენ კაცნი. შენ მასწავლე წამალივით მივიღო საზრდო, მაგრამ ვიდრე მტანჯველი შიმშილისაგან გადავდივარ სასიამოვნო სიმაძღრეზე, სწორედ აქაა დაგებული ჩემთვის ღორმუცელობისა თუ სიხარბის მახე. თვით ეს გადასვლა სიამოვნებაა და ვერანაირი სხვა გზით ვერ გადავალთ იქ, სადაც გვერეკება აუცილებლობა. ჭამაც და სმაც ჯანმრთელობის შენარჩუნებას ისახავს მიზნად, მაგრამ ამასთან ახლავს სახიფათო თანამგზავრის სიამოვნება, რომელიც არც თუ იშვიათად ცდილობს წინ გაუსწროს აუცილებლობას, რათა გვაიძულოს. მხოლოდ მისი გულისთვის ვჭამდეთ და ვსვამდეთ, თუმცა ეს, ჩვენივე სიტყვით და ნებასურვილით, მარტო ოდენ ჯანმრთელობის შენარჩუნებას ემსახურება. თუმცა ორივეს ერთი და იმავე საზომით ვერ მიუდგებით, ის, რაც საკმარისია ჯანმრთელობისთვის, სიამოვნებას ეცოტავება. და ხშირად ვერც კი ვარჩევთ რა არის ეს, აუცილებელი ზრუნვა სხეულის სიმართლისათვის, რაც ჩვენს მსახურებას მოითხოვს, თუ მაცთური სიამოვნებისაკენ სწრაფვა განცხრომის მონებად რომ გვაქცევს. სწორედ ეს გაურკვევლობაა ჩვენი საბრალო სულის ერთგვარი შვება, რადგანაც მასში ხედავს თავის გამართლების საშუალებას და თავსაც მისი წყალობით იცავს, რადგანაც გაურკვეველია, მაინც რა არის აუცილებელი ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად, და სწორედ ამ გაურკვევლობით ამართლებს ღორმუცელობას. მე ყოველდღე ვებრძვი ამ საცთურს და შენს მარჯვენას ვთხოვ შემწეობას, დამიხსენ ამ ორჩოფობისაგან, რადგანაც ამ მხრივ დღემდე ვერაფერი გამირკვევია. მესმის ხმა ჩემი ღმერთისა, რომელიც ბრძანებს, ნუ დაიმძიმებთ თქვენს გულს სიმთვრალით და ნაკროვანებით, სიმთვრალე შორსაა ჩემგან, ღმერთო მარიდე მისი სიახლოვე. მაგრამ აი ნაკროვანება კი მეძალება ხოლმე, მოწყალება მოიღე და განმარიდე. რადგანაც არავის შეუძლია თავშეკავება, თუ კი შენ არ მისცემ ამის ნიჭს. რამდენ რას მეგვიწყალობებ ჩვენი ლოცვებისათვის, იმ სიკეთესაც, მანამ რომ ვიღებთ, სანამ აქ გთხოვდეთ, შენგანვე ვიღებთ, და ისიც შენი წყალობა, მხოლოდ შემდეგ რომ ვიგებთ ამას. მემთვრალე არასოდეს ვყოფილვარ, მაგრამ ვიცნობდი მემთვრალეებს შენ რომ შეაწულე სიმთვრალე. შენივე ნამოქმედარია, რომ ზოგი არასოდეს არ ხდება ის, რაც არასდროს ყოფილა, ზოგი კი უკვე აღარ არის ის, რაც იყო. სხვა სიტყვაც მსმენია შენგან, ნუ აღკვები შენს გულის თქმას და სურვილისგან მოიზღუდე თავი. შენი წყალობით მსმენია სხვა შეგონებაც, რომელიც გამორჩევით მიყვარს, ჭამით არაფერი გვემატება და უჭმელობითაც არა გვაკლდება რა. ანუ რაც იგივეა, ერთი არ გამამდიდრებს, ხოლო მეორე არ დამაქცევს. სხვაც გამიგია, მე ვისწავლე კმაყოფილი ვიყო იმით, რაცა მაქვს, გაჭირვენის თმენაც ძალმიც და ხელგაშლილობაც, ყველაფერი შემიძლია ჩემი განმამტკიცებლის მიერ. აჰა, მხედარი ზეციური ბანაკისა. ჩვენსავით მტვერი როდია. მაგრამ გაიხსენე, უფალო რომ ჩვენა ვართ მტვერი და რომ მტვრისაგან შეჰქმენი კაცი, რომელიც დაკარგული იყო და გამოჩნდა. მაგრამ თვით ამ მხედარსაც არაფერი შეეძლო თავისთავად, რადგანაც ჩვენი არ იყოს, ისიც მტვრისაგან იყო ნაზელი, ვისი სიტყვებიც ასე შევიყვარე, შენმა სულმა რომ შთააგონა. ყველაფერი შემიძლია ჩემი განმამტკიცებლის მიერ მაშ, განმამტკიცე, რათა შევიძლო. მომეცი, რასაც მიბრძანებ და მიბრძანე, რაც გსურს. პავლე აღიარებს, რომ ყველაფერი შენგან მიიღო, რასაც იქადის უფლის მიერ იქადის. სხვა ლოცვაც მსმენია, განმარიდე მუცელ ღმერთობა. ყოველივე ეს ცხადყოფს, წმიდა ღმერთო, რომ მხოლოდ შენი წყალობით სრულდება ის, რისი ასრულებაც გნებავს. შენ მასწავლე, ღმერთო სახიერო, რომ წმიდათათვის ყველაფერი წმიდაა, მაგრამ ბოროტებაა კაცისთვის, რომელიც საცდუნებლად ჭამს. კეთილია შენი ყოველი ქმნილება და არ არის უარსაყოფი, თუ კი მადლიერებით მიიღება, საჭმელი როდი გვაახლოებს ღმერთთან, მაშ. ნუ რავინ განგსჯით საჭმლისა თუ სასმელის გამო, ვინც აჭამს, ნუ შეურაცხყოფს მას, ვინც არ აჭამს, ხოლო ვინც არ აჭამს, ნუ გასჯის მჭამელს. შენი წყალობით შევიმეცნე ეს და მადლობას გწირავ, ღმერთო ჩემო, მოძღვარო ჩემო, შენი სიტყვებით რომ მიტკბობს მენას და ნათელს ვფენ ჩემს გულს. გამარიდე ყოველგვარი საცთურს. უწმინდური საჭმელი როდი მაშინებს, არამედ უწმინდური ვნება. ვიცი რომ ნოეს უფლება ჰქონდა ეჭამა ყოველნაირი ხორცი, რისი ჭამაც კი შეიძლება, რომელიამ ხორცით აღიდგინა ძალა, რომ იოანე ეს საოცარი მმარხველი სულაც არ შეუბრძავს იმას, რომ კალიებს ჭამდა. მაგრამ ისიც ვიცი რომ ესავით ერთვის შეჭამანდმა აცთუნა, რომ დავითმა თავისი თავი ჰგმო, როცა წყლის დალევა მოუნდა, რომ ჩვენს მეუფეს ხორცით კი არ აცთუნებდა მაცთური, არამედ პურით, და ხალხმაც იმისთვის როდი დაიმსახურა ღვთისმყვედრება უდაბნოში, რომ ხორცი მოუნდა, არამედ იმიტომ, რომ უფლის წინააღმდეგ დაიწყო რთვინვა.
ამ საცდურში დანთქმული ყოველდღე ვებრძვი ნაკროვანებას, რადგანაც შეუძლებელია ისევე დათრგუნო იგი, როგორც დავთრგუნეა ხორცული ვნება, ერთხელ და სამუდამოდ რმოა ვიკვეთე და აღსოდეს მიუბრუნები ვარ. პირს ისე უნდა ამოსდო ლაგამი, რომ არც ძალუმად მოუზიდოთ და არც სულ მიუშვათ სადავე. კი მაგრამ, თუ მოიძებნება, უფალო, კაცი ხანდახან მაინც რომ არ გადასცდეს აუცილებლობის ზღვარს. ვინც უნდა იყოს, დიდია და ადიდოს შენი სახელი. ვაი რომ ჩემს თავზე ვერ ვიტყვი ამას, რადგანაც ცოდვილი ვარ. მაგრამ მეც ვადიდებ შენს სახელს, რათა მან, ვინც ძლია ქვეყანა მითამდებოს შენს წინაშე ჩემი ცოდვებისთვის, რა კიღა თავისი სხეულის უმწევ ასოთა შორის მიმთვლის, ვინაიდან სენს თვალებს უხილავთ არასრულ ქმნილება ჩემი და ყოველივე ჩაიწერება შენს წიგნში. სურნელების საცდური კი არ მაშფოთებს. როცა შორსა არ ვეძებ, ხოლო როცა ახლოსა არ გავურბი ვარ, მე შემიძლია მთელი სიცოცხლე სურნელების გარეშე გავძლო, თუმცა შესაძლოა ვცდები. აი სავალალო სიბნელე ჩემი, რომლის წიაღშიაც დაფარულია ბევრი ჩემი უნარი, ასე რომ როცა ჩემი სული თავის თავსვე ეკითხება, რა ძალის პატრონი ვარო, დარწმუნებული არ არის, რომ სწორ პასუხს მიიღებს, რასაც მისი სიღრმე იმარხავს, მეტწილად დაფარულია და მხოლოდ ცდა თუ გამოავლენს. ამ ცხოვრებაში, რომელიც სხვა არა არის რა, თუ არა უწყვეტი ცთუნება, არავის შეუძლია დამშვიდებული იყოს თავისი თავის გამო, თუ ვინმე ცუდი იყო და კარგი გახდა, ის ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ სულ კარგი იქნება და შეუძლებელია კლაც ცუდი გახდეს. ერთადერთი იმედი, ერთადერთი რწმენა, ერთადერთი უტყუარი აღთქმა, უფალო, ესაა შენი გულმოწყალება. სმენის სიამემ უფრო მაგრად შემბორკა და დამიმონა, მაგრამ შენ ამხსენ ბორკილი და თავისუფლება მომანიჭე. ვაღიარებ, თვით დღესაც სიამოვნებით ვისმენ ხოლმე შენი ცხოველმყოფელი სიტყვით შთაგონებულ საგალობლებს, მომნუსხველი ხმით აშღერებულნი საამოდ რომ ელამუნებიან სმენას, ვისმენ და ვისვენებ, მაგრამ ბოლომდე როდი ვენდობი მათ უჩვეულო ხიბლს, როცა მომეპრიანება, შემიძლია ავდგე და წავიდე. თუმცა იმ ცხოველყოფელ სიტყვებთან ერთად მათ რომ აცოცხლებენ და ასრულიერებე, ისინი ღირსეულ ადგილს მოითხოვენ ჩემს გულში და მე მეეჭვება, შემიძლია თუ არა იმნაირი სამყოფელი მიუჩინო მათ, რასაც ისინი იმსახურებენ. ხანდახან კი ასე მგონია, რაც ეკუთვნით, იმაზე მეტ პატივს მივაგებ მათ, მე ვგრძნობ, რომ შენი წმიდა სიტყვებით ახმიანებული საგალობლები უფრო მეტი ღვთისმოსაობით აღაგზნებენ ჩვენს სულს, როცა მათ სრულყოფილად ასრულებენ. მაშინ, როდესაც არასრულყოფილი შესრულება ასეთსავე განცდას ვერ აღძრავს ჩვენში. ხომ ურიცხვია ჩვენი სულის იდუმალი მოძრაობანი და თვითეული მათგანი თავისებური, მხოლოდ მისთვის ნიშნეული თრთოლით ვლინდება მოლაპარაკისა თუ მომღერლის ხმაში, რომელიც ღმერთმა იცის, რა შინაგანი სიახლოვისა თუ ნათესაობის წყალობით, მსმენელის სულსაც გადასცემს ამ თრთოლვარებას. მაგრამ რა ხშირად მატყუებს ხორციელი სიამოვნების გრძნობა, რომელსაც კაცმა არ უნდა დააძაბუნებინოს სული, გრძნობა, რომელიც თან ახლავს გონებას, მორჩილად კი არ მიჰყვება უკან, თუმცა ეს ადგილიც გონების წყალობით აქვს მოპოვებული. არამედ ცდილობს წინ გაუსწროს და წინამძღვრად ექცეს. ასე, ჩემ და შეუმჩნევლად ვცოდავ ხოლმე და მხოლოდ შემდეგ ვამჩნევ ჩემს შეცოდებას. ზოგჯერ კი ამ ცთუნების თავიდან ასაცილებლად შეცდომას ვუშვებ და მეტისმეტ სიმკაცრეს ვიჩენ, ძალიან მინდა ხოლმე ჩემს სმენასაც გავრიდო და თვით ეკლესიასაც ეს მომნუსხველი ჰანგები, რომელთა თანხლებითაც ასრულებენ დავითის ფსალმუნებს. მე მგონია სწორად იქცეოდა ალექსანდრიელი ეპისკოპოსი ათანასე, რომელიც მახსოვს ხშირად მეუბნებოდნენ, მე ფსალმუნეებს აიძულებდა ხმის ისეთი უმნიშვნელო მოდულაციებით წარმოეთქვათ ფსალმუნები, რომ ეს კითხვას უფრო ჰგავდა, ვიდრე გალობას. და მაინც მახსოვს ნეტარების ცრემლები, რომლებსაც მაღვრევინებდა საეკლესიო გალობის სმენა, როცა პირველად ვეზიარებ რწმენის ნათელს. და ახლაც, მართალია, იმდენად გალობა როდი მაღელებს, რამდენადაც ის რაც იგალობება, როცა მგალობლის ხმა სუფთა, თბილი და საამოდ მჟღერი, ხელახლა ვაღიარებ, რაოდენ სასარგებლოა ეს უძველესი ჩვეულება. ასე ვირყევი ამ ორ განცდას შორის, თუ ერთის მხრივ თკბობა სახიფათოა, მეორეს მხრივ გალობის ცხოველმყოფელი ზემოქმედება ცდითაა დადასტურებული. ამიტომაც თავს ვიკავებ იმნაირი დასკვნისაგან საპირისპირო აზრს რომ ვერ იტანს და მაინც ვიწონებ საეკლესიო გალობის ოდინდელ ჩვეულებას, რათა რწმენის თავბრუდამხვევმა ნეტარებამ ღვთისმოსაობის მიმართ მიაქციოს ჯერ კიდევ უმწეო სული. ხოლო როცა მე თვითონ გრძნობ რომ გალობა უფრო მაღელებს, ვიდრე ის რაც იგალობება, ვაღიარებ, ესაა სინანულის ღირსი შეცდომა და მე ვამჯობინებდი, სულაც არ მსმენო და მგალობლის ხმა. აი, ვინ ვარ და რა ვარ. იტირეთ ჩემთან ერთად და მიტირეთ ყველამ, ვინც კი სიკეთისათვის იხცვით გულში, საიდანაც იღებს დასაბამს ყოველი ქცევა. ხოლო ის, ვინც სიკეთისათვის არ იხცვის, ცხადია, არ შეიძვრის გულით. შენ კი, უფალო ღმერთო ჩემო, მისმინე და მომხედე, შემიწყალე და განმკურნე მე. შენს თვალში ჩემივე თავისთვის გამოცანად ვიქეცი და სწორედ ესაა ჩემი სნეულება.
და ბოლოს რჩება ხორციელ თვალთაგან მონიჭებული სიამოვნება, სწორედ მას ეხება ჩემი აღსარება, რომელსაც ისმენს ყური შენი ეკლესიისა, თანამოძმეთა და ღვთისმოსავთა ყური. ამით დავასრულებთ საუბარს ხორციელ სიამეთა საცთურის შესახებ, დღემდე რომ ცდილობენ ჩემს მკვნესარე გულში შემოჭრას და მე მჭმუნვარეს, სურს შევიმოსო ზეციური სავანე ჩემი, თვალს უყვარს ლამაზი და მრავალფეროვანი ფორმები, ნათელი და სასიამოვნო ფერები. ნუ დაეუფლებიან ისინი ჩემს სულს, არამედ დაეუფლოს მას ღმერთი, რომელმაც შექმნა ეს მომხიბლავი ფერებიცა და ფორმებიც, მაგრამ ისინი კი არა, ღმერთია ჩემი სიკეთე. ლამაზი საგნები გარს რომ მარტყიან, მთელი დღის მანძილზე არ მაძლევენ მოსვენებას მღვიძარს, იმ წკრიალა ხმებისა და, საერთოდ ყოველგვარი ჩქამისა არ იყოს, მყუდროებას რომ მირღვევენ. თვით ფერების დედოფალი, ნათელი მზისა, ყოველივე ხილულს რომ ეფინება, სადაც უნდა ვიყო, მთელი დღის მანძილზე ელამუნება ჩემს მზერას, თუნდაც საქმეში თავჩარგული, არავითარ ყურადღებას არ ვაქცევდე მას, და ისე უჩუმრად, შემპარავად შემომჩვევიან, რომ თუ ეცრად მიეფარა თვალს, სევდით შეპყრობილი დავეძებ, ხოლო თუ დიდხანს არ გამოჩნდა სიბნელე ისადგურებს ჩემს სულში. ნათელო, რომელსაც ხედავდა თვალზე ლიბრგადაკრული ტობითი ცხოვრების გზას რომ უჩვენებდა თავის ძეს და წაუბორძიკებლად უძღოდა წინ სიყვარულის ფეხებით, ნათელი, რომელსაც ჩვრებდა ხანდაზმული, ქუთუთოებ დამძიმებული და თვალდაშრეტილი ისააკი, რომელმაც ისე აკურთხა შვილები რომ არ უცნია, რისთვისაც ის დაიმსახურა რომ კურთხევის შემდეგ ეცნო ისინი, ნათელი, რომელსაც ხედავდა წელთა სიმრავლით თვალდავსილი აიკობიც, გულში ჩამდგარი ნათელით რომ გაანათა წინასწარ უწყებული ტომები მომავალი ერისა და იდუმალი ძალით. გადაჯვარედინებული ხელები დაადო თავის შვილიშვილებს იოსების მემკვიდრედ და ასე აკურთხა ისინი, იოსები ხორციელი თვალებით რომ ხედავდა ამას, შეეცადა გამოესწორებინა მამის შეცდომა, მაგრამ ეს შეცდომა როდი იყო, იაკობი შინაგანი მზერის კარნახით. მოქმედებდა. ჭეშმარიტი ნათელი, ერთი ერთარსი და თავისი ერთობით ყველა მოკდავის გამაერთიანებელი, ვინც კი ჭვრეტს მას და უყვარს იგი. ხოლო ეს მიწიერი ნათელი, რომელზედაც ვლაპარაკობდი, თავისი მაცთური და სახიფათო ხიბლით ამ ცრუსაწუთროს ულამაზებს მის ბრმა მოყვარეთ. ვისაც შეუძლია ამ ნათლისათვის გადიდოს შენ, ღმერთო, ყოვლის შემოქმედო მის სიტყვებს ჩააქსოს და ჩააკარგავს შენს საგალობლებს, თვითონ კი არ ჩაიკარგება მასში, თვლემარე და რულმორეული. მეც ამნაირი მინდა ვიყო. წინ აღუდგები თვალების საცთურს, რათა ფეხი არ შემიკრას შენსკენ მომავალს, შენ მოგაპყრო ბუხიალ თვალს, რათა მახიდან გამოხსნა ჩემი ფეხი. აკი გამუდმებით მიხსნი მზაკრულად დაგებული მახიდან, რადგანაც ყოველი ფეხის ნაბიჯზე ვებმები შიგ, შენ კი არ ჩასთვლემ და არ დაიძინებ, ფარველო ისრაელისა. მაგრამ რამდენი რამ მიუმატეს ადამიანებმა თვალის საცთურს, სხვადასხვა ხელოვნებათა თუ ხელობათა ქმნილებები, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ჭურჭელი, დგამავეჯი, სამკაულები, სურათები, ხანდაკებები და სხვა მისთანანი. ყოველივე ეს უკვე შორს სცილდება აუცილებლობისა და ზომიერების ფარგლებს, როგორც საერო, ისე საეკლესიო ცხოვრებაშიც. მთლიანად გარე სამყაროში დანთქმულნი და საკუთარ ქმნილებად კურმოჭრილ მონებად ქცეულნი თავიანთ გულშიც ხელს იღებენ იმაზე, ვისი ქმნილებებიც არიან თვითონ და ამრიგად ანგრევენ იმას, რაც შემოქმედს ჩაუნერგავს მათში, მე კი ღმერთო ჩემო და სიქადულო ჩემო, აქაც იმის საბაბს პოულობ, რომ საგალობელი აღვავლინო შენს სადიდებლად და ქების მსხვერპლად გიძღვნა შენ, ვინც თავი მოგიძღვენ მსხვერპლად. რადგანაც ის მშვენიერება ხელოვანის სულიდან მისი გაწაფული ხელების მეშვეობით რომ გადადის მასალაში, დასაბამს იღებს იმ მშვენებიდან, რომელიც ჩვენს სულებზე უზენაესია და რომლისთვისაც დღედაღამ ჭმუნავს ჩემი სული. მშვენიერ საგანთა ყველა შემქმნელმა და მოყვარულმა სწორედ მისგან მიიღეს ამ საგანთა შეფასების საზომი, მაგრამ მათი მართებულად ხმარების საზომი კი არ მიუღიათ. ის კი აქვეა, მათ გვერდით, მაგრამ ვაი რომ ვერ ხედავენ მას. შორს წასვლა სულაც არაა საჭირო, და შენთვის შეინახონ ძალა და სულის გამომფიტველ სიამოვნებას ნუ შეალევენ მას. თვით მეც კი ამას რომ ვამბობ და მესმის კიდეც, რასაც ვამბობ, დიახ, თვით მეც კი, თითქოს ფეხებზე ბორკილები დამადესო მონუსხულივით ვდგავარ ამ მიწიერი მშვენიერების წინაშე. მაგრამ შენ შემხსნი ამ ბორკილებს, რადგანაც ჩემს თვალწინაა შენი წყალობა. მე საწყალობლად ვებმები მახეში და შენ მოწყალეთ მათავისუფლებ. ხანდახან ვერც კი უგრძნობ ამას, ისე სუსტად ვუპყრივარ მახეს, ზოგჯერ კი ისე მაგრა ჩამიჭერს რომ სუნთქვა მეკვრის და სული მეხუთება. ცზე. ამას ზედერთვის სხვა ცდომილებაც, ბევრად უფრო სახიფათო და საზარელი. ხორციელი გულის თქმის გარდა, რაც ყველა ჩვენი გრძნობის ტკბობასა და განცხრომით თრობას მოითხოვს, გულის თქმისა, რომელსაც ემონება ყველა, ვინც შენ გშორდება, უფალო, რაც გარდუალ დაღუპვას უქადის მათ, სულისთვის ნიშნეულია სულ სხვანაირი გულის თქმაც, რომელიც დანარჩენი გრძნობების ბუნებისა, მაგრამ მათგან განსხვავებით ხორციელ ტკბობას კი არ მიელთვის, არამედ კვლევარ ძიებას, რის იარაღადაც იგივე ხორცი გვევლინება, ეს ფუჭი და უცნაური ცნობის წადილი ცოდნისა და მეცნიერების გარსში ეხვევა. მისი არსია ყოვლის შეცნობის დაუოკებელი წყურვილი და რა კი ჩვენს.
გრძნობებს შორის ყველაზე მეტ მასალას მზერა გვაწვდის შემეცნებისთვის, ამიტომაცაა, რომ ამ გულის თქმას საღმრთო წერილში თვალთა გულის თქმა ჰქვია. თვალის ძირითადი დანიშნულება ხედვაა, მაგრამ ჩვენ სხვა გრძნობებსაც ვუკავშირდებთ ხოლმე ამ სიტყვას, როცა მათი მეშვეობით რამეს შევიცნობთ. ჩვენ ხომ არ ვამბობთ, მაგალითად, ყური უგდე როგორ აბზინავს, ან უყნოსე, რაც ითლად ღუის გემო გაუსინჯე, როგორც სიმციმებს, ან და ხელი შეახე, როგორ აელავს. ყველა ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ სიტყვას ყურება, მარტო იმას ხომ არ ვამბობთ, უყურე რა ნათელიაო, რაც შეიძლება მხოლოდ მზერამ შეიგრძნოს, არამედ ესეც ბუნებრივი გვეჩვენება, უყურე, როგორ ჟღერს, უყურე, როგორი სუნი აქვს, უყურე, რა გემრიელია, ან უყურე, რა მკვრივია. ამიტომ, როგორც მოგახსენეთ, ყოველგვარ ცოდნას, რასაც გრძნობები გვაწვდიან, თვალთა გულის თქმა ეწოდება. თვალის ძირითად დანიშნულებას, ხედვას სხვა გრძნობებიც ითვისებენ, როცა რაღაცის შეცნობის მიზნით იწყებენ მის კვლევას ძიებას. ამის შედეგად უფრო ადვილი გასარჩევია, რა სჭირდება გრძნობებს ტკბობისათვის და რა ცნობის მოყვარეობის დასაკმაყოფილებლად. ტკბობა მიელთვის იმას, რაც მშვენიერია, კეთილხმიერი, საამო, ნუგბარი, სუბუქი ცნობის მოყვარეობის სურვილი ლტოლვის საგანი კი, პირიქით უპირისპირდება ყოველივე ამას, მაგრამ არა საგვემად და სატანჯველად, არამედ საკვლევად და შესამეცნებლად. განა შეიძლება ტკბობა დაფლეთილი და სულშემზარავი გვამის ყურებით. და მაინც სადმე რომ ეგდოს ხელად შეგუჩდება ხალხი სავალალოდ და სავიშვიშოთ, თუ ცნობის მოყვარეობის დასაკმაყოფილებლად. სიზმარშიაც არ ისურვებდნენ ამ საზარელი სურათის ნახვას, ცხადში კი ისე მიიჩქარიან, თითქოს ვინმე მიერეკებათ, ან რაღაც მშვენიერისა და თვალწარმტაცის ნახვის იმედი აქვთო. იგივე ითქმის სხვა გრძნობებზედაც, მაგრამ ყველას ჩამოთვლა შორს წაგვიყვანდა. ცნობის მოყვარეობის იმავე სენის შედეგია, სახანაობათა გამმართავნი ათასნაირ უცნაურობას რომ უჩვენებენ ხალხს. აქედანვე იღებს დასაბამს ბუნების საიდუმლოებათა ჩხრეკის სურვილიც, მათი ცოდნა სრულიად უსარგებლოა, მაგრამ ადამიანებს მხოლოდ ცოდნის გულისთვის სურთ შეიძინონ ცოდნა. იმავე მიზანს გაუკუღმართებული მეცნიერების მოთხოვნებს ემსახურება მაგიის მეშვეობით ცოდნის მიღწევა. აქედანვე წარმოსდგება რელიგიაშიც იმის სურვილი, რომ გამოსცადო ღმერთი და ნიშები თუ სასწაულები მოსთხოვ მას, მაგრამ არა სულის ხსნისათვის, არამედ ცნობის მოყვარეობის დასაკმაყოფილებლად. ამ უკიდეგანო და უსიერთევში, სადაც ყოველი ფეხის ნაბიჯზე მახია დაგებული და ურიცხვი განსაცდელი ემუქრება კაცს, შენი წყალობით უკვე მრავალი მახე დავლეცე და მივყარ მოუყარე. შენ მომეცი ამისი ძალა, ჩემო მხსნელო და მფარველო. მაგრამ განა გავბედავ და ვიტყვი, როცა უთვალავი საგანი ზათქით და გრიალით იჭრება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, დიახ, განა გავბედავ და ვიტყვი, არც ერთ ამ საგანთაგანს არ შეუძლია მიიპყროს ჩემი ყურადღება, მიიტაცოს ჩემი მზერა და ფუჭი ცნობის მოყვარეობა აღმიძრას მეთქი? რა თქმა უნდა, თეატრი უკვე აღარ მიზიდავს და არც მნათობთა მიმოქცევას ვიკვლევ, ჩემს სულს არასოდეს მიუმართავს კითხვით აჩრდილთა სამყაროსათვის, ძულს და მეზიზღება ყოველგვარი მკრეხელური წესჩვეულება, მაგრამ რაც ბიერებას აღარ მიმართავს მტერი, რაღაც აღარ ჩამჩურჩულებს ყურში, რათა სასწაული მოგთხოვო ზეცით, უფალო ღმერთო ჩემო, ვისაც მორჩილებითა და სიმდაბლით უნდა გმსახურებდე. გევედრები, ჩვენი მეუფისა და ჩვენი წმინდა, ჩვენი უმციკლო სამშობლოს, ზეციური იერუსალიმის გულისთვის, როგორც დღესაა, შორს ჩემგან ამნაირი აზრი, დაე, ასევე შორს იყოს მომავალშიც. დაე, სულ უფრო და უფრო გამშორდეს. ხოლო თუ გულმხურვალედ გთხოვ ისიმე ხსნას, სულ სხვა რამ იქნება ამ ჩემი დაჟინებული თხოვნავედრების მიზანი, და რა კი ყოველთვის იმას იქმ, რაც გსურს, როგორც დღემდე მაძლევდი, კლავაც მომცემ იმის ძალას, რომ უყოყმანოდ აღვასრულო შენი ნება. ვინ მოსთვლის ყოველდღე რამდენი ფუჭი და უბადრუკი წვრილმანი ევლინება საცთურად ჩვენს ცნობის წადილს? ვინც აღნუსხოს, რამდენჯერ ვეცემით? რამდენი შემთხვევა გვახსოვს, თავდაპირველად თითქოს თავს რომ ვაიძულებთ, მოთმინებით ვისმინოთ ყოვლად უაზრო ლაღბობა, რათა ჩვენს საბრალო თანამოსაუბრეს არ ვაწყენინოთ, შემდეგ კი ვამჩნევთ, რომ თურმე ხალისითა და სიამოვნებით ვუგდებთ ყურს. როცა ცირკში ვარ, საერთოდ არ ვუყურებ, როგორ მისდევს მწევარი კურდღელს, მაგრამ შემთხვევით მინდვრად რომ გავხდე კურდღელზე ნადირობის მოწმე, ამან შეიძლება ღრმა ფიქრში წასულიც კი გამომარკვიოს და თუ ცხენს არ გადავახვევინებ გზიდან, თვალს მაინც გავაყოლებ გაქცეულს. და თუ შენ ანაზდად რომ მიჩვენე მთელი ჩემი უმტკიცობა დაუყოვნებლივ არ ჩამიხშობ სეირის ყურების უღირს სურვილს, რათა ამ ფუჭის სანახაობიდანაც კი გამოვიტანო ჩემთვის სასარგებლო დასკვნა და ამრიგად შენსკენ მოვიქცე. ან თვალი მაინც ავარიდო ამას და ჩემს გზას ვეწიო ვერასტიდებით თავს ვერ დავაღწევ ამ ჩემს უაზრო ცნობის წადილს. ხოლო როცა ჩემს კარმი დამოშევ სეირნობ, განა ჩემს ყურადღებას ხშირად არ იპყრობს ხვლიკი, ბუზებს რომ იპარება დასაჭერად, ან დაობობა, აბლა ბუდას რომ აბამს მათთვის. მერე რა, რომ ასეთი პაწაწინები არიან, განა ეს რამეს ცვლის. მალე კვლავ შენს ქებას ვიწყებ საოცრებათა შემოქმედო ყოვლის გარიგევ, მაგრამ განა ეს იყო ჩემი მიზანი, როცა ამ ხვლიკს, ობობას და ბუზებს ვუყურებდი.
ერთია, მალე წამოდგენ და მეორე, საერთოდ არ დაეცე. მთელი ჩემი სიცოცხლე ამ უბადრო კი წვრილმანებითაა სავსე და მხოლოდ შენი უსასხრო გულმოწყალების იმედი მას ულდგმულებს. ჩვენი გული სხვა არა არის რა, თუ არა ამნაირ წვრილმანთა შესაკრებელი, სადაც ერთმანეთში ალუფხულა ურიცხვი სიბრიყვა და სისულელე, ესოდე ხშირად რა უმამხრევენ და არღვევენ ჩვენს ლოცვებს. და როცა შენს წინაშე მდგარნი ვცდილობთ როგორმე მოგაცდინოთ ჩვენი გულის ხმა, სწორედ ამ დროს, არ ვიცი, საიდან გამოტყვრება მთელი ეს ამაოება და ესოდენ მნიშვნელოვან საქმეს გვაწყვეტინებს. ნუ თუ ამასაც უბადრო წვრილმანად უნდა ვთვლიდეთ. ნუ თუ შეიძლება სხვა რამის იმედი გქონდეს, გარდა ჩვენთვის უკვე ცნობილი შენი უსასხრო გულმოწყალებისა, რა კიღა უკვე დაიწყე ჩვენი გარდაქმნა. შენ იცი, როგორც შემცვალე. უწინარეს ყოვლისა თავის მართლების სურვილისაგან განმკურნე, რათა შეგეწყალებინა დანარჩენი უსჯულოებანი ჩემი, გეწამლა ჩემი სნეულებისთვის, ხრწნილებისაგან გეხსნა ჩემი სიცოცხლე, წყალობის გვირგვინი დაგედგა ჩემთვის თავზე და სიკეთით დაგეცხრა ჩემი სურვილი. შენ და მე შიშით დათრგუნე ჩემი ამპარტავნება და შენი უღელი დამადგი ქედზე. და ახლა მე ვეწევი მას და მსუბუქია იგი ჩემთვის. შენ აღმითქვი და კიდევაც აღასრულე ეს, ყოველთვის ასეთი მსუბუქი იყო, მაგრამ მე არ ვიცოდი და მეშინო და ქედს მედვა. ნუ თუ უფალო, ერთო ღმერთო, ყოვლის მპყრობელო, ვისთვისაც უცხო ამპარტავნება, რადგანაც შენ ახარ ჭეშმარიტი მეუფე და არ არის მეუფე შენზე უზენაესი. ნუ თუ ამ მესამესაც თურისაგან დავიხსენ თავი, თუ ამ ქვეყნიურ სიცოცხლეში არ მიწერია მის გახსნა. კერძოდ იმის სურვილისაგან, რომ ხალხს უყვარდე და ეშინოდეს ჩემი, მხოლოდ იმიტომ, რომ თითქოს ესაა სიხარულის წყარო, თუმცა განა შეიძლება ჭეშმარიტი სიხარული ეწოდოს ამას. რა უბადრო კია ამნაირი სიცოცხლე და რაოდენ ბილცი, ამნაირი ცუდმედიდობა. უწინარეს ყოვლისა, სწორედ ეს აქარწყლებს შენს სიყვარულს და საღმრთო შიშსაც შენ დამი, რადგანაც ქედ მაღალთ მუსრავ, დაბალთ კი მადლით მოსავ, გრგვინით ატყდები თავს ამ ქვეყნიურ ამაოებას, რისგანაც ირყევა დედამიწა და წრწიან საფუძველნი მთათანი. რა კიღა ზოგიერთი საზოგადოებრივი მოვალეობის აღსრულება მხოლოდ იმ შემთხვევაში შეუძლია ადამიანს, თუ კი უყვართ და ეშინიათ მისი, ამიტომ ჩვენი ჭეშმარიტი ბედნიერების მტერიც, ეშმაკი, სწორედ აქ გვიტევს და ყოველი ფეხის ნაბიჯზე სატყუარად წინ გვიფენს მზაკურულსაც თურს, ქება. დიდებას, რასაც ესოდენ ხარბად მიველთვის და წინ დაუხედვად ვებნებით ხოლმე ამ ვერაგულად დაგებულ მახეში, ამიტომაცა, რომ შენი ჭეშმარიტებისაგან ვაცალკევებთ ჩვენს სიხარულს და ადამიანურ სიცრუეს ვუკავშირებთ მას. ჩვენ გვსიამოვნებს, რომ შენი გულისთვის კი არ ვუყვარვართ და ეშინიათ ჩვენი, არამედ შენს ნაცვლად. ამ გზით რომ გვიმსგავსებს, მტერი თავის თანამდგომებად გვაქცევს, მაგრამ არა სიყვარულის მიერი თანხმობისათვის, არამედ იმ მიზნით, რომ თავისი შეჩვენების თანამოზიარეებად გვაქციოს. სწორედ მან გადაწყვიტა თავისი ტახტი დაედგა ჩრდილოეთით, რათა მას უკუღმართად და უგვანად mbadzავს შენსას, მსახურებდნენ წყუტიადითა და ყინვით მოცულნი. ჩვენ კი, უფალო, აჰა, შენი პატარა სამწყსო, მაშ, გუმწყემსე და გვიპატრონე. გაშალე ფრთები და შეგვიფარე. იყავ დიდება ჩვენი, აშინებდეთ ჩვენში. ვისაც სურს რომ კაცნი შენ კი არა მას ადიდებდნენ, შენ მიერი განკითხვის დღეს ვერ დაიცავენ და ვერც შენი სასჯელისაგან დაიხსანიან ისინი. მაგრამ ცოდვილს როდი აქებენ მის გულის თქმის გამო და არც უღმერთოს აკურთხებენ უსჯულოებანი მისნი, არამედ შენს მიერ ბოძებული ნიჭისათვის აქებენ კაცს, მაგრამ თუ ის ქებას უფრო შეხარის, ვიდრე შენგან ბოძებულ ნიჭს, რისთვისაც აქებენ და ადიდებენ, მაშინ შენ ჰკიცხავ და ჰგმობ მას. მაქებარი უკეთესია იმაზე, ვისაც აქებენ. პირველი ღვთის ნიჭს აფაებს კაცში, მეორეს კი კაცისაგან ბოძებული ნიჭი ურჩევნია ღვთისაგან ბოძებულს. ყოველდღიურად გვაცთუნებენ ეს საცთურნი, უფალო, განუწყვეტლივ და დაუსრულებლივ. კაცის ენა სხვა არა არის რა, თუ არა მუდმივად საცდელი ბრძმედი. შენ აქაც გვიბრძანებ, ჩვენი თავის ბატონ პატრონი ვიყოთ, მოგვეციე რასაც გვიბრძანებ და გვიბრძანე რაც გსურს. შენ გსმენია მწარი გმინვა ჩემი გულისა და გიხილავს ჩემი თვალებიდან ღაპაღუპით ჩამონადენი ცრემლის მდინარენი. მიჭირს ბოლომდე წარმოვიდგინო, რამდენად განვიწმინდე ამ ხრწნილებისგან და მაძრწუნებს ის, რაც დაფარულია ჩემში, რასაც ნათლად ჭვრets შენი თვალი, ჩემი კი, ვერა. როცა ნებისმიერ სხვა ცთუნებას ეხება საქმე, მე შემიძლია ასე თუ ისე მაინც შევამოწმო ჩემივე თავი, აქ კი ჩემი გამჭრია ხობა თითქმის ვერასამშველის. რაც შეეხება ხორციელ განცხრომასა თუ ფუჭცნობის წადილს, მე ნათლად ვხედავ, რამდენად შევძელი დამეურვებინა ჩემი სული საკუთარი ნების ძალისხმევით თუ იმის წყალობით, რომ ორივე ეს საცთური უცხო იყო ჩემთვის, ხომ შემიძლია ჩემს თავსა ვკითხო, რამდენად გამეძლება ან ერთის, ან მეორის გარეშე. ახლა, თუ სიმდიდრეს იკითხავთ, რომელსაც იმის გამო მიელტვიან, რომ დაიკმა ყოფილონ ამ სამვნებათაგან ერთ-ერთი, ან კიდევ ორი, ან და სამივე ერთად, თუ კი სიმდიდრის მფლობელ სულს ვერ გაურკვევია, სულს თუ არა იგი, მაშინ დიახაც შეუძლია თავის გამოსაცდელად უარი თქვას მასზე.
მაგრამ როცა ქება დიდება გვაკლდება. როგორღა შევამოწმოთ, რანაირად იმოქმედებს ეს ჩვენზე? ნუ თუ იმდენად უკეთური უგვანი და ცხოველური ცხოვრებით უდნა ვიცხოვროთ, რომ ყველა ნაცნობს შევძულდეთ? ამაზე დიდ უაზრობას ვერც იტყვის და ვერც წარმოიდგენს კაცი. თუ ქება ღირსეული ცხოვრებისა და კეთილი საქმის განუყრელი თანამგზავრია, ნურც ამნაირ თანამგზავრზე ვიტყვით უარს და ნურც ღირსეული ცხოვრებაზე. ხოლი გამიჭირდება თუ არა ამ სიკეთის გარეშე გაძლება, ამას მხოლოდ მაშინ გავიგებ, როცა აღარ მექნება ის, რაზედაც ვლაპარაკობდი. მაშ, რაღაც ვაღიარებ შენს წინაშე, უფალო, როცა ამ ცთუნებებზე გესაუბრები. იმას, რომ დიდ სიამოვნებას მანიჭებს ქება, მაგრამ ქებას 1000 წილ მიჯობს ჭეშმარიტება. რადგანაც ჩემთვის რომ ეკითხათ, რა გირჩევნია, რეგვენი იყო, ყოველი ფეხის ნაბიჯზე ცდებოდე, მაგრამ ყველანი გაქებდნენ და გადიდევდნენ, თუ გონიერსა და ჭეშმარიტების ქედუხრელ დამცველს საყოველთაო გმობა და ლანცღვა გინება გატყდებოდეს თავსო მე ვიცოდი, რასაც ავირჩევდი. ხოლოდ იმას კი არ ვისურვებდი, რომ სხვის ქებას გაეზარდა ჩემი სიხარული იმ მცირეოდენი სიკეთის გამო, რაც არის ჩემში, არადა ნამდვილად ზრდის, გმობა კი პირიქით ამცირებს. და სწორედ მაშინ ჩემი სიმწირითა და უბადრუკობით შემკრთელს მომეძალება ხოლმე თავის მართლების სურვილი. შენ კარგად იცი, უფალო, ამისი ფასი, მაგრამ მე კი დიდად მაცბუნებს. აკი გვიბრძანე, რომ არა მარტო თავშეკავება გმართებს, რაც გვავალებს გულში ჩავიკლათ ზოგი რამის სიყვარული, არამედ სამართლიანობაც, რათა ვიცოდეთ, რისკენ მივმართოთ იგი. თავად ინებე, რომ არა მარტო შენ გვყარებოდი, არამედ ჩვენი მოყვასიც. ამიტომ როცა გონიერი და გულისხმიერი კაცის ქებას ვისმენ და ამ ქებით ვტკბები, ასე მგონია, მოყვასის ზრდითა თუ მისი ზრდის იმედით ვხარო და პირიქით, მისი მანკიერება მაწუხებს, როცა ის ხმობს ან იმას, რაც არ ესმის, ან იმას, რაც კარგია. ზოგჯერ კი ის ქებაც მაწუხებს, მე რომ მიძღვნიან თუ კი იმას აქებენ ჩემში, რაც მე თვითონ არ მომწონს, ან უფრო მეტ ფასს დებენ ჩემს რომელიმე თვისებას, ვიდრე იმსახურებს. მაგრამ ვინ მეტყვის, რა იწვევს ჩემში ამ გრძნობას? იქნებ მე არ მსურს, რომ ჩემი მაქებარი სხვა აზრისა იყოს ჩემზე, ვიდრე თვითონ მე ვარ, და ნაკლებად ვზრუნავ მასზე, ჩემი კეთილი თვისება, რომელიც თვითონვე მომწონს, ჩემთვის უფრო სასიამოვნო ხდება, თუ კი ის სხვისთვისაც მოსაწონია. ხოლო თუ იმას, რასაც ჩემსავე თავზე ვფიქრობ, ქების ღირსად არ თვლიან, მაშას ადამი, შეიძლება ითქვას, რომ არც მე მაქებენ, რადგანაც ამ შემთხვევაში ან იმას მიქებენ, რაც თავად არ მომწონს, ან უფრო მეტად მიქებენ იმას, რაც ნაკლებად მოსაწონად მიმაჩნია ჩემში. მართლა გამოცანა ხომ არა ვარ ჩემივე თავისათვის. და აი ჭეშმარიტება, როგორც ჩანს, ჩემი გულისთვის კი არა, მოყვასის სასიკეთოდ უნდა მძრავდეს და მაღელვებდეს ქება დიდება, მე რომ მიძღვნიან. მაგრამ მართლა ასეა ეს. არ ვიცი. ამ მხრივ საკუთარ თავს უფრო ნაკლებ ვიცნობ, ვიდრე შენ. გევედრები, ღმერთო ჩემო, მიჩვენე ჩემივე თავი, რომ ჩემი წყლულების შემყურე მახსარება ვუთხრა ჩემს მოყვასთ, რათა მათი ლოცონ ჩემთვის. მომეცი ძალა, უფრო ღრმად გამოვიძიო ჩემივე თავი. თუ მაშინ როცა მაქებენ მხოლოდ მოყვასის სიკეთეზე ვზრუნავ, მხოლოდ მისი ბედი მაღელვებს, მაშინ რატომა, რომ გაცილებით უფრო ნაკლებ ვღელავ, როცა ჩემდამი კი არა, მოყვასისადმი მიმართულ და უმსახურებელ გმობასა და ყვედრებას ვისმენ. რატომა, რომ უფრო მეტ ტკივილს მაყენებს პირადი შეურაცხყოფა, ვიდრე მოყვასისა, რომელსაც ჩემი თანდასწრებით ასევე უსამართლოდ შეურაცხყოფენ. ნუ თუ ესეც არ ვიცი. მაშ, რაღა დამრჩენია გარდა იმისა, რომ თავი მოვიტყუო და გეცრუო ენით თუ გულით. განმარიდე ეს უგუნურება, უფალო, ნუ მისდრეგ ჩემს გულს უკეთურ სიტყვათა მიმართ და ნუსცხებ ჩემს თავს ცოდვილის ზეწს, მწირი ვარ და უპოვარი, მაგრამ უკეთესი მაშინა ვარ, როცა ჩემივე თავის მოძულე ფარული გმიმით დავეძებ შენს მოწყალებას, რათა აღივსოს ნაკლოვანება ჩემი და ვეზიარო სიმშვიდეს, რომელიც უცხოა ქედმაღალთა თვალისათვის. მაგრამ ბაგეთაგან გამომავალი სიტყვანი და კაცთათვის ცნობილი საქმენი ყველაზე სახიფათო საცთურით გვაცთუნებენ, ქება დიდების წყურვილით, მათ ხოვარივით ხელგაწვდილი რომ თხოვლობს ხოტბას, რათა ამრიგად აგვამაღლოს მოყვასის თვალში. ეს ვნება მაშინაც კი მაცთუნებს ხოლმე, როცა ის მხილებას ვცდილობ და მაცთუნებს თვით იმით, რომ სურს მხილებით დავთრგუნო, ფუჭი დიდების სიძულვილით არც თუ იშვიათად ინიღბება მასზე გაცილებით უფრო ფუჭი სიქადული. ნუ რავინ იტყვის, დიდება მძულსო, თუ თავი მოაქვს მისი სიძულვილით. ჩვენს არსებაში ღრმად გაუდგამს ფესვი კიდევ ერთ ამნაირ ცთუნებას, რომელსაც შეუძლია გამოფიტოს იმისი სული, ვისაც მოსწონს თავისი თავი, თუმცა სხვებს არამც თუ მოსწონს, სულთ კიდეც იგი, მიუხედავად იმისა, რომ ეს უკანასკნელი შეიძლება არც კი ცდილობდეს თავი მოაწონოს მათ. თავმომწონე საძულველი ხდება შენთვის, არა მარტო იმიტომ, რომ სიკეთეთ მიაჩნია უკეთურება, არამედ იმიტომაც, რომ შენს კეთილ საქმეს ითვისებს, ხოლო თუ მაინც შენეულად სახავს, რატომღაც გონია, რომ მისი წყალობით ახსრულდა იგი.
შენც რომ მოგაწერდეს ამ კეთილსაქმეს, სხვებთან ერთად როდი ხარობს ამით, არამედ შურით ივსება მათ მიმართ, ვისაც საშუალება აქვს ისარგებლოს ამ სიკეთით. აი, რანაირ განსაცდელსა და გასაჭირში ჭვრეთ ჩემი გულის თრთოლას და მე ვგრძნობ, რომ მოწყალეთ განკურნავ წყლყულებისაგან, მაგრამ ამასთანავე, კვლავ და კვლავ მომწყლავ. სადღა არ ყოფილხარ ჩემთან ერთად ჭეშმარიტებავ, რათა დაგემოძღვრე, რისი ძებნა მმართებდა და რას უნდა მოვრიდებოდი, როცა ქედმოდრეკით გიზიარებდი ჩემს მწირ ზრახვებს და რჩევას გთხოვდი. შეძლების დაგვარად მოვიხიბლე ჩემი გრძნობებით გარე სამყარო, ცდელი თვალით ჩავხედე ცხოვრებას, სიცოცხლეს რომ ანიჭებს ჩემს სხეულს და თვით ჩემს ხორციელ გრძნობებსაც. შემდეგ კი ჩემი მეხსიერების, ამ ვრცელი და მრავალფეროვანი საცავისი დუმალ სიღრმეშიც, ამ ვრცელი და მრავალფეროვანი საცავისი დუმალ სიღრმეშიც შევახციე, რომელიც სავსეა ურიცხვი განძით, განცვიფრებული ვაკვირდებოდი ამ სიმდიდრეს და ვძრწოდი, უშენოდ ალბათ, ვერაფერსაც ვერ გავარჩევდი, მაგრამ შენ როდი იყავი ყოველივე ეს. მე თვითონ როდი შევძლებდი ყოველივე ამის მიკვლევას, თუმცა ყველგან შევახციე და ვცადე ღირსებისამებრ შემეფასებინა ყოველი, ზოგი რამ შემავე გრძნობებმა მაუწყეს, ზოგიც ისეთი განცდა მქონდა, თითქოს შემზრდოდა და შემსისხლხორცებოდა, ასე რომ სხვაგან აღარ მჭირდებოდა მათი ძიება, თვითონე ვარჩევდი ამ ჩემს მაცნეებს და თავთავის ადგილას მივუჩენდი თვითეულ მათგანს, ჩემი მდიდარი საგანძურიდან ვიღებდი, ვაჯგუფებდი, ვახარისხებდი, ზოგს ვჭკმალავდი, ზოგი კი, პირიქით, დღის სინათლეზე გამომქონდა. მე ვიძიებდი, მე ვიკვლევდი ყველაფერს, მე, ანუ ჩემივე ძალა, მაგრამ ეს არ იყავი შენ. რადგანაც შენ ახარ მარადიული ნათელი, რომელსაც ვეკითხებოდი სხვადასხვა საგანთა არსის, თვისებისა თუ ღირებულების ჭეშმარიტ ხარისხს და უყოფმანოდ ვიზიარებდი შენს რჩევასა თუ ბრძანებას. ასე ვიქცეოდი და ვიქცევი დღესაც, ესაა ჩემი სიხარული, ჩემი. უდრო თავშესაფარი, რომელსაც ვეხიზნები ყოველთვის, როცა ამის საშუალებას მაძლევენ, გადაუდებელი საქმენი. ყოველივე იმაში, რასაც მიმოვიხილავ და რის თაობაზეც გეკითხები რჩევას, მხოლოდ ერთ უშფოთველს სადგურს პოულობ ჩემი სულისთვის, ეს ახარ შენ, რადგანაც მხოლოდ შენში გროვდება, შენში იყრის თავს ჩემი გაფანტული აზრები და არაფერი ჩემეული აღარ აქშორდება შენ. ხანდახან სულის სიღრმეში იმდენად უჩვეულო და უნეტარეს განცდას აღმიძრავ, რომ თუ მას სრული გასაქანი მიეცემოდა, ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში ნამდვილად ვერაფერს შევადარებდი. მაგრამ მალე კვლავ ვუბრუნდები მიწიერი სინამდვილის უბადრუკობას ჩემი მწარე ხვედრის სიმძიმით ქვედადრეკილი. რაც უფრო მწარედ ვგმინავ და თავგანწირული ძალისხმევით ვცდილობ თავი დავახციო ჩემი ძველი ჩვეულებების ტყვეობას, მით უფრო ღრმად ვეფლობი მათ ჭაობში. აი რაოდენ მძიმეა და წელში გამწყვეტი ჩვეულებების ტვირთი. აქ ყოფნა შემიძლია, მაგრამ არა მსურს, იქ ყოფნის ძალი არ შემწევს, მაგრამ მხოლოდ ეს მწადია, აი ორმაგი სისაწყლე ჩემი, აი რატომ განვიხილე ჩემი ცოდვები, რომელთა გამოც ვემონები სამაგ გულის თქმას და შენს მარჯვენას ვუხმე ჩემდა სახსნელად. გულმოწყლულმა ვიხილე შენი ნათელი და მისი ბრწყინვალებით თვალდავსილ მოვთქვი, ვინ გაუძლებს ამას? მოწყვეტილი ვარ შენს თვალთაგან. შენ ახარ ჭეშმარიტება, ყოვლის მეუფე და მე, ჩემი სიხარბის გამო, არ მინდოდა შენი დაკარგვა, მაგრამ ამასთანავე ისიც მსურდა, რომ შენთან ერთად სიცრუის მფლობელიც ყოფილიყავი. რადგანაც ისე ვინ ემონება სიცრუეს, რომ თვითონაც არ იცოდეს, რა არის ჭეშმარიტება. აი ასე დაგკარგე, რადგანაც შენს თავს არ აღირსებ იმას, ვისაც სურს შენთან ერთად სიცრუესაც ფლობდეს. ვინ მოვძებნო, რომ შემარიგოს შენთან? ანგელოსებს მიუმართო? კი, მაგრამ რანაირი ლოცვით? რანაირი მსხვერპლშეწირვით? რამდენს უცდია დაგბრუნებოდა, მაგრამ ძალა არ ჰყოფნია საამისოდ, ამიტომ როგორც მსმენია, ამნაირი საშუალებისათვის მიუმართავთ, უჩვეულო ხილებს მიელტვოდნენ, რის გამოც სავსებით სამართლიანად, თავიანთი ილუზიების მსხვერპლნი შეიქნენ. ფუჭი მეცნიერებით გალაღებულნი გეძებდნენ შენ, ამაყად თავაღერილნი, ნაცვლად იმისა, რომ დაბლად მოედრიკათ ქედი. სულიერი სიახლოვისა და ნათესაობის წყალობით, თავიანთი სიამაყის თანამდგომებად აქციეს ჰაერის ხელმწიფენი, რომელთაც მაგიის ძალით აცთუნეს ისინი. დაუცხრომლად ეძებდნენ შუამავალს, რომელიც განწმენდა მათ, მაგრამ ვერსად იპოვეს იგი, იყო მხოლოდ სატანა, სინათლის ანგელოსის სახის მიმღები. მათ ხორციელ სიამაყეს ყველაზე მეტად ის აცთუნებდა, რომ ამ უკეთურ სულს არ ჰქონდა ხორციელი სხეული. ისინი იყვნენ მოკვდავნი და ცოდვილნი. შენ კი, უფალო, ვისთანაც შერიგების გზას ეძებდნენ, უკვდავი ხარ და უცოდველი. ამიტომ ღმერთსა და კაცთა შორის შუამავალი რაღაცით უნდა მგვანებოდა ღმერთს, რაღაცით კი, ადამიანებს ყოველმხრივ ადამიანების მსგავსი რომ ყოფილიყო, მაშინ შორს იქნებოდა ღმერთისაგან, ხოლო ყოველმხრივ რომ მგვანებოდა ღმერთს, ასევე შორს იქნებოდა კაცთაგან და ვეღარ შესძლებდა შეესრულებინა შუამავლის მოვალეობა. მაგრამ ამ ცრუ შუამავალს, რომელსაც შენი იდუმალი მიზანდასახულობა საშუალებას აძლევს შეარცხვინოს ამ პარტავანი, ადამიანებთან მხოლოდ ერთი რომ აქვს საერთო, სახელდობ, ცოდვა.
მაგრამ მას სურს თავი ისე მოაჩვენოს ხალხს, თითქოს ღმერთთანაც ჰქონდეს რაღაც საერთო, რა კი მოკვდავის სხეული არ მოსავს, ამიტომაც თავი მოაქვს უკვდავებით. მაგრამ რა კი ცოდვის საზღაური არის სიკვდილი, ადამიანებთან ის აქვს საერთო, რომ მათთან ერთად განწირულია სიკვდილისათვის. ხოლო ჭეშმარიტი შუამავალი, რომელიც შენი იდუმალი გულმოწყალებით მოუვლინე და გამოუცხადე ადამიანებს, რათა მისი მაგალითით ესწავლათ თვინიერება, შუამავალი ღმერთსა და კაცთა შორის, კაცი იესო ქრისტე, მოკვდავ ცოდვილთა და უკვდავი მართლის შუამდგომელი გახდა, მოკვდავი როგორც კაცნი და მართალი, როგორც ღმერთი. და რა კი სიმართლის საზღაური სიცოცხლეა და მშვიდობა, თავისი სიმართლით, ღმერთთან რომ აერთებს მას, ცოდვილთა გასამართლებლად დათრგუნა სიკვდილი, რა კი ღაისურვა მათსავით მომკვდარიყო. ძველწმიდანებსაც მოუვლინე იგი, რათა მისი მომავალი ვნებებისად მირწმენით გეხსნა და გეცხოვნა ისინი, როგორც ჩვენ გვაცხოვნებ მისი წარსული ვნებებისად მირწმენით. როგორც კაცი ის შუამავალია, როგორც სიტყვა კი, არა, რადგანაც სწორია ღმერთისა, ღმერთია ღმერთთან და თვითონვე ერთი ღმერთი. როგორ შეგვიყვარე, მამაო სახიერო, რომ არ დაინდე შენი მხოლოდ შობილი ძეც და ჩვენებრივ კეთურთა სახსნელად მიეცი იგი. როგორ შეგვიყვარე, რომ მან, ვისაც ნაძარცვად არ შეურაცხავს შენს სწორად ყოფნა, თავი დაინდაბლა და მორჩილი გახდა ვიდრე თვით ჯვარზე სიკვდილამდე, ერთადერთმა თავისუფალმა მკვდართა შორის, რომელსაც ჰქონდა ხელმწიფება დაედო და კვლავ დაეუბრუნებინა სულითვისი. იგია შენს წინაშე მძლეველიცა და მსხვერპლიც, მსხვერპლი რომაა, სწორედ იმიტომაა მძლეველი. იგია შენს წინაშე ჩვენი მღვდელმთავარიცა და შემონაწირიც, შემონაწირი რომაა, სწორედ იმიტომაა მღვდელმთავარი. მონები ვიყავით და შენს შვილებად გვაქცია, შენგან შობილი ჩვენს მონად და მსახურად იქცა. ამიტომაც უფლება მაქვს მისი იმედით მედგას სული, შენ განკურნავ ყოველგვარ სნეულებას ჩემსას მისი მეოხები, ვინც მარჯვნივ გიზის და ჩვენი მეოხია შენს წინაშე, ასე რომ არა, ვისი იმედით თა უნდა მეცოცხლა. ურიცხვია და უმწარესი სნება და სათკივარი ჩემი, ურიცხვია და უმწარესი, მაგრამ შენი მკურნალობა უმეტესია. შეიძლებოდა გვეფიქრა, თითქოს შენი სიტყვა იმდენად შორსაა კაცისაგან, რომ შეუძლებელია მას შეუერთდეს, და ამაზე ფიქრისასოს მიგვხვდიდა, მაგრამ შენი სიტყვა ხორცად იქცა და დაემკვიდრა ჩვენს შორის მადლითა და ჭეშმარიტებით სავსე. ჩემი ცოდვებით შეძრწუნებულმა და ჩემი სიგლახაკით დათრგუნულმა უდაბნოში გაქცევა გადავწყვიტე, მაგრამ შენ აღმიდექი წინ და ამ სიტყვებით განმამტკიცე, ქრისტე იმიტომ მოუკვდა ყველასთვის, რომ ცოცხალნი თავისთვის კი აღარ ცოცხლობდნენ, არამედ მისთვის, ვინც მათთვის მოკვდა. და აჰა, უფალო, შენ მოგანდობ ჩემს საზრუნავს, რათა ვცხონდე და ვიხილო საოცრებანი შენი სჯულისა. შენ იცი უმეცრება და უმწეობა ჩემი, მასწავლე და განკურნე მე. შენმა მხოლოდ შობილმა ძემ, რომელშიაც დაფარულია სიბრძნისა და ცოდნის მთელი საუნჯე, თავისი სისხლით გამომისყიდა. მაშ, ცილს ნუ მწამებენ მზვაობარნი, რადგანაც ვიცი ჩემი გამოსასყიდის ფასი როცა ვჯამსვამ და მოყვასთაც ვუწილადებ წმიდათა წმიდა მსხვერპლს. ღარიბ ღატაკსა და უპოვარს მსურს გავწღე მათთან ერთად, ვისაც შეადაძღება და ადიდებენ უფალს მაძიებელნი მისნი.